აგრეთვე ისეთ ფეხბურთელებიც, რომლებმაც გააძლიერეს და ვნახოთ ეხლა მათ შეთამაშება სჭირდება. პირველ რიგში ხა ძალიან კარგი და ნაყოფიერი მოსამზადებელი პერიოდი საჭირელებს არ ქონიათ. ეხლა ამას თუ იმასაც დაუმატებთ, რომ სულ რაღაც ერთი ამხანაგური თამაში ჩაატარეს და ეს ის გორის დილასთან, ნუ შეთამაშება და მომზადება აკლიათ ნამდვილად და ამას ხაზი გაუსვა თვითონ თავად სოსოფრუიძემაც, თქვენს ეკრანებზე ეხლა საჭირელთა მთავარი მწვრთნელი. აკი ტრავმა მიიღო ხა ნიკა კვასხვაძე, მე მგონი კუთი გაეჭიმა ახალგაზრდა ფეხბურთელს. ნახავთ ეხლა ითხოვს აშკარად სამედიცინო პერსონალის მოედანზე შემოსვლას. კიბულს განიცდის ეხლა საჩხერელთა ფეხბურთელი, კარგი იქნება თუ შეძლებს იგი რა თქმა უნდა თამაშის გაგრძელებას და დაეხმარება თავის გუნდს ამ მატჩის ძალიან მნიშვნელოვან შეხვედრაში, იმიტომ რომ ეს არის სეზონის პირველი თამაში, ეს არის საჩხერელთათვის სადებიუტო თამაში ევროსარბიელზე და რა თქმა უნდა ძალიან კარგი იქნება თუ ყველაფერი ჩვენ სასიკეთო დამთავრდება და ჩვენ ერთადერთი შეგვიძლია რომ წარმატება უსურვოთ სოსოფრუიძის შეგირდებს ამ მართლაც საკმაოდ სიმპათიურ გუნდს, რომელმაც ნამდვილად კარგი შთაბეჭდილება დატოვა წინა სეზონიდან გამომდინარე. აქ მეათე წუთი დაიწყება ახლა სუსოტახანში დღევანდელი შეხვედრის. ჩიხურა ვადუცი ჯერჯერობით 0-0. საკმაოდ კარგ მდგომარეობაშია მოედნის საფარი. გითხარით, რომ მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე იმართება. ჩიხურას სტადიონი არ არის ევროპული სტანდარტების და აქედან გამომდინარე იქნა მიღებული გადაწყვეტილება, რომ აღნიშნული შეხვედრა სწორედ აქ ჩატარებულიყო. ყველანაირი პირობა არის იმისთვის, რომ ფეხბურთელება შეძლო რა თქმა უნდა თავიანთი შესაძლებლობების დემონსტრირება. აქ ბესიკ დეკანოიძეს ჩაარტყეს ეხა ფეხებში, ცოტა უხეშად და ხისტად თამაშობენ ვადუცის ფეხბურთელები ეხა პირველი 10 წუთიდან გამომდინარე. ეხა იყო რამოდენიმე ისეთი ეპიზოდი, როდესაც არტაკილობენ და ფეხებში საკმაოდ წავედაც ურტყავენ. ეხა ისინი არიან სწორედ ჩეტევაში, ვნახოთ რა სიზამენ. აქ კარგი ცრუ მოძრაობა ერთი ჩაწოდება საჯარიმოში, მაგრამ არა გამოიტანა ეს ფეხბურთი. პასკალ შურფი გახდათ, აქტიურობდა იქ შეტევის მარცხენა ფრთაზე, მაგრამ კარგად ითამაშა. ეს კი რატი წინამძღვრიშვილი ზესტაფონის ფეხბურთელი მიიწევს წინ, ნახოთ რა გაგრძელებას მოძებნის. აქითაა ეხა ბურთის გადმოტანა საჭირო. ჯაბა ჯიღაური, ნახოთ ერთი მეტოქია მის წინააღმდეგ, არ უნდა გაუჭიდეს ეს ჯაბასმის. დაარტყა, კარგად ითამაშა, ძალიან კარგად ითამაშა ეხა ჯაბა ჯიღაურმა, მაგრამ მისი დარტყმა ოდნავაც და რატი წინამძღვრიშვილი ზესტაფონის თავდასხმელი ამ სეზონში შემოუერთდა გუნდს. ეს კი წინა ეპიზოდი განმეორებით და აქვე პირველი იძულებითი ცვლილება, რომელსაც განახორციელებს ეხა სოსო ფრუიძე. დიახ, სწორედ ასე არის. 21 ნომრით გოგიტა გოგოტიშვილი შემოვიდა ნიკა კვასხვაძის ნაცვლად. როგორც ჩანს, სერიოზული აღმოჩნდა ის დაზიანება, რომელიც მიიღო საჩხერელთა ნახევარმცველმა და მატჩის მეათე წუთზე სოსოფრუიძეს მოუწია პირველი იძულებითი ცვლილების განხორციელება. ნუ ეს რა თქმა უნდა ძალიან ცუდია, თუმცა თამაში ჯერ კიდევ წინ არის. აი ხედავთ კიდევ ასდის გოგი და გოგოტიშვილი ნიკა კვასხვაძის ნაცვლად. კვლავ ვადუცის ფეხბურთელები ეხლა ბურთთან. გუნდის კაპიტანი გახლავთ, გადმოიტანეს ოდნავ ცენტრისკენ. აქ ხა ყურადღები თამაში არის საჭირო. კარგად ითამაშა დავით ოდიკაძემ და დარტყმა კარიდან. სომხიშვილი შეიყვანს ეხლა ბურთს თამაში. სტრაფი გოლი ჩვენ და სამწუხაროდ არ გამოვიდა და ვერ შეძლეს საჭღელება გატანა, თუმცა უნდა ვთქვათ, რომ ცირედ უპირატესობას ფლობენ ნამდვილად სოსოფრუიძის შეგირდები. კარგი იქნება, ცოტა უფრო მეტი აგრესიულობი თამაშია საჭირო, იმიტომ რომ ხა ვადუცი არ განეკუთვნება ევროპული ფეხბურთის გრანდებს. აქ კარგადაცემას საკეთებდა ეხლა შოთაკაშია, რატი წინამძღვრიშვილის მისამართი. ჩანაფიქრი ყოველ შემთხვევაში ძალიან კარგი იყო, მაგრამ საბოლოოდ ცოტა არაზუსტი გამოდგა ეს გადაცემა. აქ ხა ვადუცის ფეხბურთელები არიან თავის საჯარიმოს მისადგომებთან, გრძელი დარტყმა წინ, ნახოთ აქ როგორ ითამაშებენ. არა, კარგად ითამაშა აქ ძალიან გიორგი რეხვიაშვილმა, თუმცა დაკარგა შემდგომ ბურთი, შეიძლება კარში დარტყმა, მაგრამ არა, აქ უნდა გამოიტანონ ეხლა ბურთი. კლავადუს, ნუ დარტყმა კარის მიმართულებით და შესანიშნავად თამაშობს ეხლა აქ
გიორგი სომხიშვილი ძალიან კარგად ითამაშა კიპერმა. ეხლა აქ დაიბნენ ოდნავ ჩიხურას ფეხბურთელები, დაუშვეს პოზიციური შეცდომა, შესაბამისად გავიდა ვადუცის ფეხბურთელი დასარტყმელ პოზიციაზე. აი ნახოთ კიდევ ერთხელ მე-13 ნომერი პასკალ შუფი გახლდათ ეს ფეხბურთელი და არტყა კარის მიმართულებით, თუმცა მოწოდების სიმაღლეზე იყო გიორგი სომხიშვილი. ვადუცი გეტყვით აქვე იმასაც, რომ თუ გადავხედავთ ისტორიას ამ ორი კლუბის, ეხლა გითხარით რომ ჩიხურასთვის ეს სადებიუტო თამაშია, აქ უნდა გამოიტანონ ბურთი და ასეც მოიცნენ. რაც შეეხება თვითონ ვადუც საკმაოდ გამოცდილია თამაშებიდან გამომდინარე, საერთოდ ევროპულ ასპარეზზე საკმაოდ ბევრი თამაში დაუგროვდათ, თუმცა ეხლა დიდი წარმატებით ნამდვილად ვერ დაიკვეხნიან ლიხტენშტაინერი ფეხბურთელები. მესამე საკვალიფიკაციო ეტაპს ყოველ შემთხვევაში არასდროს არ გაცდენილან. რაც შეეხება უშუალოდ ქართულ კლუბებთან დაპირისპირებას, ეს მოხდა დინამო თბილისთან 2007-2008 წლის სეზონში, როდესაც პირველი შეხვედრა ლიხტენშტაინში 0-0 დამთავრდა, ხოლო თბილისში დინამომ ორი უპასუხო გოლი გაუტანა თავის მეტოქეს და გავიდა შემდგომ ეტაპზე. კვლავ ვადუცის ფეხბურთელები გადმოიტანეს ბურთი ჩვენ საჯარიმოში, ხა ცდილობენ რა თქმა უნდა თამაშის გათანაბრებას. აქ ხლა არ იქნება ის მომენტი, რომ რომელიმე გუნდი თავკუთ მოგლეჯილი წავიდეს შეტევაში. ამასთან დაკავშირებით მთავარ მოწვრთნელებმაც თქვეს, ნუ განსაკუთრებით ვადუცის მწვრთნელმა ჯორჯო კონტინიმ აღნიშნა, რომ მისი გუნდი უფრო კონტრშეტევებზე ააწყობს თამაშს და ხა ეს არც არის გასაკვირი, უბრალოდ კარგი იქნება თუ დღევანდელ შეხვედრაში ვადუცი მაინც მეორე ნომრად ითამაშებს და საჩხერელი ფეხბურთელები არ მისცემენ თავიანთ მეტოქეს იმის შანსს, რომ განახორციელო მწვავე და მწვავე იერიშები და რა თქმა უნდა გაშვებული გოლი ძალიან ცუდად იმოქმედებს მომდევნო თამაშზე. აქ ხა ჩააცვიან საჯარიმოში, ასეც მოიცნენ, მაგრამ კარგად ითამაშა რეხვიაშვილმა, გამოიტანა ბურთი და გუნდის კაპიტან ფრანც ბურგმაიერს მიუვიდა. მან ოდნა უკან დახია, შემდგომ მე-14 ნომრით ანდრია მაკოპი არის ახლა ბურთთან, მას ჭიდროდ მეურვეობდა ახლა გიორგი დათუნაიშვილი. შეგახსენებთ, რომ გიორგი დათუნაიშვილი ტორპედოდან გადმოიყვანეს ამ სეზონის დასაწყისში ჩიხურას მესვეურებმა. არის ნამდვილად არიან ისეთი ფეხბურთელები, რომლებმაც რაღაც გარკვეული შეთამაშების შემდეგ ნამდვილად უნდა მოახერხონ და კარგი ბირთვი ჩამოაყალიბონ საჩხერეში და ეს გუნდი კარგი იქნება, თუ წლევანდელ სეზონშიც ანგარიშგასაწევი ძალა იქნება. ეს კი მე-16 ნომრით გახდათ უკაცრავად აკ კვანგ რიონგი, ჩრდილო კორეელი ფეხბურთელი, რომელიც სულ რამოდენიმე ხნის წინ გადავიდა ვადუცში ლიხტენშტაინურ გუნდში. ძალიან მაღალი თავდასხმელი არის იგი პოზიციით, აქ ჩაწოდება საჯარიმოში, სწორედ მისი მისამართით იგზავნებოდა ბურთი. აქ არა გაექცა ბურთი ხა მე-16 ნომერს, ვერ შეიმაგრა და დატოვა ბურთმა მოედნის ბარგლები. სოსოფრუიზი ადროს როგორც გარკვეულ მითითებებს თავის გუნდს. ეს ფეხბურთელი სულ ცოტახანია, საუბრობდი ჩრდილო კორეელ ფეხბურთელზე, საკმაოდ ტანმაღალი, მეტრ 88 სანტიმეტრი არის, 20 წლის ბიჭი გახლავთ და ეროვნულ ნაკრებში უკვე 12-ჯერ თამაშიც მოასწრო. ერთი პერიოდი ბაზელის შემადგენლობაში გამოდიოდა და შემდგომ უკვე შეუერთდა ლიხტენშტაინურ გუნდს. საერთოდ ვადუცის მიღწევებს თუ გადავალებთ თვალს ჩელენჯ ლიგა, ანუ ეს მეორე ლიგა, სადაც ისინი გამოდიან, სულ ორჯერ აქვთ მოგებული 2003 და 2008 წლებში და ერთხელ იყვნენ კიდევაც. ახ აქ სახიფათო მომენტი შეიძლება შედარტყმა კარის მიმართულებით, მაგრამ არა ოდნავ კარგად და ზუსტად რომ ეთამაშა, ხა ბესეკ დიკანოიძე შეიძლებოდა რომ გახსნილიყო კიდევაც ანგარიში. კარგად კარგი გამოზომილი გადაცემა გაუკეთა მას გიორგი რეხვიაშვილმა. აი ხედავთ ახლა განმეორებით ამ ეპიზოდს, მიიღო ბესიკ დეკანოიძემ ძალიან კარგად და აქ უბრალოდ ამ სიტუაციაში სხვანაირად ვერც მოიქცეოდა, დაარტყა კარის მიმართულებით, თუმცა მისდა სამწუხაროდ კარის ჩარჩოს ოდნავ ზემოდან გადაცდა ბურთი. პეტერ იეილე შეიყვანს ახლა ბურთს თამაში. საუბრობ იმაზე, რომ ორჯერ აქვს ჩელენჯ ლიგა მოგებული ვადუც 2003 და 8 წლებში. შემდგომ ერთხელ გამოდიოდა შვეიცარიის უმაღლეს ლიგაში, მაგრამ იმავე წელს ბოლო ადგილზე გავიდა და დაქვეითდა. მას შემდეგ ძალიან მყარად არის ერთი დივიზიონით ქვემოთ. ხა დიდი შედეგებით ვერ დაიკვეხნის ვერანაირად, თუმცა ევროპა ლიგაზე თამაშის შესაძლებლობა მუდმივად აქვს და გარანტირებული აქვს გამომდინარე იქიდან, რაზეც ვისაუბრე მე რეპორტაჟის დასაწყისში. რაც შეეხება სოსოფრუიძის შეგირდებს, ნუ ეხა აქ სახიფათო მომენტი შეიძლება შეიქმნას. ოდნა ყურადღები თამაშია საჭირო დარტყმა კარის მიმართულებით, მაგრამ გადავრჩით. ამ შემთხვევაში გადავრჩით, სწორედ ჩემს მიერ ნახსენები ფეხბურთელი კვანგ რიონგ პაკი ურტყამდა კარის მიმართულებით, თუმცა მისი დარტყმა ჩვენ დასაბედნიეროდ არაზუსტი გამოვიდა. აი ხედავთ ახლა განმეორებით ამ ეპიზოდსაც, კარგად დაუტოვა იქ ბურთი
მეცამეტე ნომერმა თავის თავდასხმას ის გახდათ პასკალ შურფი, მაგრამ ჩრდილო კორეელი თავდასხმელის დარტყმა არაზუსტი იყო და გაგვიმართლა იმ ეპიზოდში. მე-18 წუთი ამასობაში დღევანდელი შეხვედრის ჩიხურა ვადუცი კლავინდებურად 0-0. ვერ ვიტყვით რომ გულშემატკივრების სიმრავლეს განიცდის დღეს ლოკომოტივის სტადიონი პირიქით, ნუ ახლა გამოდინარე იქიდან რომ ეს თამაში ცოტა უცნაურ დროს არის დანიშნული, ნუ გულისხმობთ 18 საათს, შესაბამისად ბეორმა გულშემატკივრებმა ალბათ ვერც მოახერხა, ნუ სხვადასხვა მიზეზების და გამო და გასაგები მიზეზების და გამო, აი გვიჩვენებენ ახლა ტრიბუნებს, თუმცა უმეტესობა რა თქმა უნდა ცარიელია, რაც ძალიან ცუდია, ნუ ქართულ გუნდებს გამხნევება სჭირდებათ ყველანაირად, გვერდში დადგომა სჭირდებათ, მაგრამ ხანდახან შეიძლება რომ გულშემატკივრისაც გაუგოთ ისეთ დროს არის დანიშნული ეს შეხვედრა, რომ ბერმომადგენო ფიზიკურად ვერ მოახერხა მოსვლა. კლავ ჩიხურას ფეხბურთელები ბურთან ჯაბა ჯიღაური, ნახოთ რა გაგრძელებას მოძებნის 7 ნომერი. კარგია რომ მას მეტი სათამაშო პრაქტიკა ექნება წელს უკვე ჩიხურას შემადგენლობაში. მართლაც ნიჭიერი ფეხბურთელია და ყველანაირად იმსახურებს, რა თქმა უნდა, ეს ადამიანი უფრო მეტ დაფასებას და უფრო მეტ სათამაშო დროს. გიორგი რეხვიაშვილი კიდევ ერთი დინამოელი, აქით გადმოიტანა კაშიას მისამართით ბურთი. გაგრძელებას ვერ ნახულობენ ახლა ჩიხურას ფეხბურთელები, აგროვებენ ბურთს, თვითონ ყველა ზონა გადაკეტილი აქვთ. ლიხტენშტაინის ფეხბურთელებს ახლა უმისამართო გადაცემა ძალიან და კვლავ პიტერ იეილეს მიუვიდა ბურთი. ნუ ხავატის ფეხბურთელებს არც ეს არეჩქარებათ, წყნარი მშვიდი დალაგებული ტემპით ცდილობენ რომ რაღაცა ხეერიანი შექმნან ვადუცის კართან. 100%-იან საგოლე მომენტამდე ჯერჯერობით არ მისულა საქმე ნამდვილად არც ერთ და არც მეორე გუნდის კართან. ნუ თუ არ ჩავთვლით იქ ჯაბაჯიღაურის სახიფათო დარტყმას, რომელიც ნუ მაინც საქმეო მანძილით აცდა ვადუცის კარის დარაჯის ჩარჩოს. სწორედ იგი შეიყვას ახლა ბურთს. კაშია კარგად თამაშობს. ნახოთ ახლა 7 ნომერი არის ბურთთან, ჩააწოდა საჯარიმოში. ყურადღები თამაშია საჭირო არა, გამოიტანეს აქ ბურთი. საჩხერდა ფეხბურთელებმა. კლავ ვადუცის ფეხბურთელები არიან. ეს გახლავთ ანდრია მაკოპი, გადაიტანა უდნავ მარცხნივ ბურთი. გუნდის კაპიტანი ფრანც ბურგმაიერი გახლავთ. კლავ მაკოპი ბურთთან. მოედნის ცენტრში ათამაშებენ ახლა ვადუცის ფეხბურთელები ამ ბურთს. ახლა შეგვიძლია რეალურად ისიც ვთქვათ, რომ ეს კი ლიხტენშტაინის დელეგაცია, რომელიც ჩამოსულია საქართველოში. რა შემადგენლობით არის სიმართლე გითხრათ, ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ფაქტია, რომ ჩამოსულები არიან და გვერდში უდგანან საკუთარ კლუბს და ყველანაირად დიდი იმედი აქვთ, რა თქმა უნდა, რომ დადებითი შედეგით წავლენ საქართველოდან. 21 წუთი ამასობაში 0-0. ცოტა მეტი აქტიურობა არის საჭირო ჩემი აზრით, იმიტომ რომ იძლევა თამაში ამის შესაძლებლობას. ახლა აქ დაარღვიეს ნამდვილად თამაში წესები რატი წინამძღვრიშვილის მისამართით და საკმაოდ სახიფათო ჯარიმა შეასრულებენ ახლა ჩვენი ფეხბურთელები. ნახოთ ჩააწვიან თუ პირდაპირ დაარტყამენ კარში. ახლა კარამდე პრინციპში არ არის ძალიან დიდი დისტანცია. დავით ოდიკაძე არის ბურთთან, გამოცდილი ყოფილი დინამოელი. მას სანაკრებო გამოცდილებაც უმაგრებს ზურგს და ისედაც საკმაოდ გამოცდილი ფეხბურთელია და ერთ-ერთი შეუცვლელი საჩხერელთა შემადგენლობაში. ნახოთ ახლა ცოცხალ კედელი აღმართა პეტერ იეილემ. ნახოთ რა შემოგთავაზებენ ჯაბა ჯიღაური და დავით ოდიკაძე არიან ბურთთან. ნახოთ რომელი დაარტყამს ან თუ ჩააწოდებს. დათბირობენ ერთმანეთში. ჯაბაჯიღა არა, დავით ოდიკაძე დაარტყა კარის მიმართულებით, მაგრამ არა. ბურთი გადაცდა ზემოდან ვადუცის მეკარის კარის ჩარჩოს. მატჩის წინ ორივე მწვრთნელმა ისაუბრეს საერთოდ ზოგადად ჩექნო სიტუაციაზე და თავიანთი კლუბების არსებულ ფორმაზე და მდგომარეობაზე. ნუ სასოფროიძემ აღნიშნა და ხაზი გაუსვა იმ ფაქტს, რომ გუნდი სულ რაღაც 20 დღეა რაც ემზადება და რეალურად ხოლმე ერთი ამხანაგური შეხვედრის ჩატარება მოასწარითო. მას ეიმედება რა თქმა უნდა ძალიან იმ ფეხბურთელების, რომლებიც დაიმატა ჩიხურამ ამ სეზონში და აღნიშნა ის, რომ მათ საკმარისი გამოცდილება აქვთ იმისი, რათა შეძლონ და
წარმატების მიღწევაში დაეხმარონ. საჩხერელ გუნდს აქ ცოტა რისკიანად ითამაშა ხა რეხვია შულმა, მაგრამ არა საბოლოოდ მაინც შვიდა დაუგორა ბურთი სომხიშვილს და გუმლაშა ჭელიძე. გადმოიტანა აქით მარჯვენა ფრთაზე დავით ოდიკაძე. კლავ მარცხენა ფლანგზე გადმოაქვთ ბურთი გიორგი რეხვიაშვილი ვნახოთ. ამჯერად რა გაგრძელებას მოძებნიან. მან თქვა რომ რამოდენიმე თამაში ნახა ვადუცის მიერ ნათამაშები და აქვს გარკვეული წარმოდგენა ამ კლუბზე. Ну, ყველა ვარიანტი გუნდი შეუტევს, იმიტომ რომ ჩვენ ეს თამაში მოსაგები გვაქვსო. Ну, ამაში ძნელი არ დაეთანხმო ხა სოსო ფრუიძე, საკმაოდ გამოსწორ სპეციალისტს, რომელსაც არ აქ ძალიან კარგად ითამაშა ხა ბესიკ დეკანოიძემ. ნახოთ რა გაგრძელებას მოძემის, დაარტყა კარის მიმართულებით, მაგრამ ცველს გაარტყა იქ ბურთი. ძალიან კარგად გაისარჯა იმ შემთხვევაში საჩხერელთა ფეხბურთელი, რამოდენიმე ფეხბურთელს ერთბაშად ფიზიკური ორთაბრძოლა მოუგო, აარტყა ბურთი და შემდგომ კარში დარტყმაც უნდოდა, მაგრამ გადაეფარნენ წინ. კარგი ჩანაფიქრი კარგი იყო, ხა კარგად გზავნიდა ბურთს ლაშა ჭელიძე, მაგრამ მიუხვდნენ საჩხერელები. 27 ნომერით გიგა ბეჭვაია, კიდევ ერთი გამოსილი ფეხბურთელი, რომელიც გორის დილადან დაიმატეს ამ სეზონის დასაწყისში საჩხერელებმა. მოკლედ კოლექტივი საკმაოდ კარგია. ოდნავი შეთამაშება უნდათ ამ ბიჭებს და თითქმის დარწმუნებული ვარ იმაში, რომ უმაღლესი ლიგის მომდევნო სეზონში გულისხმობ 2013-2014 წლის გათამაშებას. საჩხერეში ხურა ყველასთვის საკმაოდ ანგარიშ გასაწევი ძალა იქნება და ეს პირველ რიგში ისევ ქართულ ფეხბურთს წაადგება. რამდენი კარგი კლუბიც იქნება, რაც უფრო მეტი კარგი კლუბი იქნება, მით უკეთეს ჩვენთვის. ჯაბა ჯიღაური აქ ეხლა შეტევაში. ნახოთ რა სიზამს აქ მარცხი შეიძლება გადაცემის გაკეთება. არა, ჯაბა ჯიღს ხო ცრუ მოძრაობა ერთი. გადმოიტანა აქით ბურთი დეკანოიძე, ჩაწოდება. მიუვიდა ეხა ბურთი გოგოტიშვილს, მაგრამ არა, დაიკარგა შემდგომ და კლავ ვადუცის ფეხბურთელები არიან ბურთით. კლავ მისამართო გადაცემა, რეხვიაშვილი ბეჭვაია შესანიშნავად თამაშობს. ძალიან კარგად ითამაშა ეხა 27 ნომერმა საჩხერელთა გუნდისა. გადმოიტანა ოდნავ მარჯვნივ ბურთი, მაგრამ არა, აქ ეხა უწყინა სიტუაციას დაკარგეს. აქ ჩაწოდება საჯარიმოში, მაგრამ არა, პეტერ იეილე გამოსვლაზე ძალიან კარგი იყო, დაასრო რატი წინამძღვრიშვილს და დაეუფლა ბურთს. რაც შეეხება ჯორჯო კონტინის ვადუცის მთავარ წვლილს, მან თქვა რომ საკმაოდ ტექნიკური გუნდი არის ჩიხურა. მეც აგრეთვე ვნახე მათი რამოდენიმე შეხვედრა და გარკვეული წარმოდგენა შემექნა ამ კლუბზეო. ჩვენ რა თქმა უნდა მეორე ნომრა თვითამაშებ, დავალოდებით ჩვენ შანსს და საკუთარ თამაშ კონტშეტევებზე ავაწყობთ. ნუ ხა ეს არც არის გასაკვირი, ორივე გუნდი და ორივე გუნდის მესვეურები რა თქმა უნდა სიფრთხილეს იჩენენ თამაშის წინ, იმიტომ რომ ხა ეს სეზონის დასაწყისია. არ დაწყებულა ჯერ არც შვეიცარიის ჩემპიონატი და ნუ ვადუცი დიდი ძალებით ცდილობს ხა ყველანაირად, ნუ მათ შეკრებაც ჰქონდათ და ასე შემდეგ. ემზადებიან მომავალი სეზონისთვის, რომ წინა სეზონი ფაქტიურად ააგდო ჯორჯო კონტინის გუნდმა, იმიტომ რომ ხა 10 გუნდიან ჩემპიონატში და თან ისე ჩემპიონატში მე შვეიცარიის ჩელენჯ ლიგა ქვია, ბოლოდან მეორე ადგილზე გასვლა დადებით შედეგად ნამდვილად ვერ შეიძლება. აი ჩრდილო კორეელი ფეხბურთელი ხა ბურთთან, ნახოთ აქ კარგადაცემას აკეთებდა, თუმცა ვერ მიუხვდა პარტნიორი. მარიუს ნოიმაიერი იყო ეს ფეხბურთელი და დაიკარგა. დავით ოდიკაძე კვლავ ბურთით გადმოიტანა, აქ ცენტრში გიგა ბეჭვაიას მისამართით, აქ ჩოთა კაშია. ალენ გამოსტილი მარცხენა ფლანგელი, რომელმაც გასული სეზონი საკმაოდ კარგად ჩაატარა თავისი გუნდის შემადგენლობაში, ძირითადად სწორედ ამ პოზიციაზე ირჯებოდა. დავით ოდიკაძე აი სწორედ მან მისცა ეხა შოთაკაშიას ეს ბურთი, ძალიან კარგად. შოთაკაშია სხვადასხვაორის ყოფილი დინამოელია და მაშინ 2007-2008 წლების სეზონს გულისხმობ. ორი ფეხბურთელი არის იმჟამინდელი დინამოდან დღევანდელ შეხვედრაში, რომლებმაც უკვე ითამაშეს ვადუცის წინააღმდეგ და ეს ორი ფეხბურთელი სწორედ გახლავთ შოთაკაშია და დავით ოდიკაძე. მე 7 ნომერი ახალ ლიხტენშტაინელთა შეტევის წინახაზე მატიას ბარანი, ეს პაკი არის, ათამაშებენ ახლა, ცდილობენ რაც ღირებული შექმნან ჩვენ საჯარიმოსთან. აქ ხასოდონო სახიფათო თამაშია. არა, კარგად ითამაშა საბოლოოდ, დაჯარიმდნენ აქ ლიხტენშტაინელი ფეხბურთელები და დავით ოდიკაძე კვლავ ბურთთან. 27 წუთი დღევანდელი შეხვედრის. ჩიხურა ვადუცი კვლავ 0-0. გადმოიტანეს აქით კარგად ბურთი ბესიკ დეკანოიძის მისამართით. ნახოთ რა სიზამს საჩხერელთა ფეხბურთელი. აქ ცდილობდა ხა გაცდენოდა ერთბაშად ორ მეტოქეს, მაგრამ ეს არ გამოუვიდა და დაიკარგა ბურთი.
აკი არასწორი გადაცემა კლავ ჯაბაჯიღაური რატი წინამძღოლის მისამართით გადაცემა ორსლიანი კომბინაცია კარგად გაითამაშეს კარგ რაღაცა სტილობდა ეხა ჯაბაჯიღაური მაგრამ საბოლოოდ დაიკარგა ეს ბურთი პეტერ იეილე კლავ ბურთან 20 სიტყვას გეტყვით აქვე ჩიხურას შესახებაც ვინც არიცი ძურფასო ტელემაყურებლებო ეს გუნდი მესამე სეზონს ჩაატარებს უმაღლეს ლიგაში, აქამდე სულ ერთხელ ჰქონდათ ნათამაშები და მაშინ პირველივე სეზონში გავარდნენ, შემდგომ რეგიონალურ ჩემპიონატში თამაშობდნენ კარგახანი და ხოლო 2012-2013 აქ თამაშგარემ მდგომარეობა 2012-2013 წლების სეზონზე დაუბრუნდნენ უმაღლეს ლიგას, კარგად ჩაატარეს პირველი წრეც და მეორე წრეც, ну ამას დაუმატოთ თასზე საკმაოდ ნახოთ განმეორებით, კი აქ წინ არის ახლა ჩრდილო კორეელი ფეხბურთელი ამაზე ორი აზრი არ არის და ზუსტად დაინახეს და დააფიქსირეს ლაინსმენებმა თამაშგარეთ მდგომარეობა. ამას დაუმატოთ თასზე საკმაოდ კარგი ასპარეზობაც. გეგახსენებთ რომ ჩიხურამ კოლხეთის, ქობულეთის, გორის დილას და სიონის ბარიერები დაძლია ფინალამდე, ხოლო ფინალში ამ სტადიონზე მიხეილ მესხზე წააგეს 3-1 თბილისის დინამოსთან, მაგრამ ხემ შეხოდაში აუგზნავდოთ ვერენო ერთყო და ჩააწოდა კაში ამ საჯარიმოში, მაგრამ არა გუნდის კაპიტანმა ითამაშა ძალიან კარგად. აქ დაარღვიეს ახლა თამაშის წესები ჩვენმა ფეხბურთელებმა. ეს გახდათ გიორგი დათუნაიშვილი. ერთი იზოლებითი ცვლილება უკვე გააკეთა, როგორც გითხარი ცოსო ფრუიძემ, მეათე წუთზე გოგიტა გოგოტიშვილი შემოვიდა ნიკა კვასხვაძის ნაცვლად. ნახევარმცველმა ტრავმა მიიღო, იქ კუნთი გაიჭიმა თუ არ ვწდები და შესაძლებელი გახდა. ლავადუცის ფეხბურთელები ცდილობენ ახლა შეტევაზე გადასვლას. აგორავენ ძალიან წნარად ბურს. ჩაკიდე საჯარიმოში, ეგეთან მაღალი ფეხბურთელის მისამართით, მაგრამ არა, კარგად ითამაშა ჩვენმა ცოლებმა. დავით ოდიკაძე კლავ ბურთით კაშია. აქცერა ცოტა სტრაფად არის საჭირო გადასვლა შეტევაში. კარგად თამაშობდა ჯაბაჯიღაური, აყოლებდა ბურს ბესიქდეკანოიძეს, მაგრამ დაიკარგა საბოლოოდ. სიმწოვე მოაკვდა ამიერის და დაიკარგა ბურთი. საერთოდ ვადუცის ისტორიას თუ გადავავლებთ თვალს, ну ეს გუნდი თავიდან ევროპის თასების ფუტბოლთა თასის სახელით გამოდიოდა ამ ჩემპიონატზე და ну არ შეხვედრაში ორი ფრე აქვს უნდა თამაშები და რვა წაგება. ხოლო რაც შეეხება უეფას თას და ეხლა უკვე ევროპის ლიგას სულ 36 თამაშია ჩატარებული, აქედან 8 მოიგეს, 6 ფრედ დაამთავრეს და 24 თამაშში დამარცხდნენ. ბურთების შეფარდება არის 32-60-ზე, ну აქ გასაკვირი ნამდვილად არაფერი არ არის, ხოლო ჩვენი ბიჭებისთვის როგორც გითხარით, ეს არის სადებიუტო თამაში და ძალიან დიდი იმედი მაქვს და დარწმუნებული ვარ, ყველა ქართველ ფეხბურთის გულშემატკივარს ძალიან დიდი იმედი აქვს იმის, რომ ეს სადებიუტო თამაში ჩვენი გუნდის წარმატებით დასრულდება და პირველ გამარჯვებას იზეიმებენ თავიანთ სადებიუტო მატჩში საჭღრელი ფეხბურთელები. აქ კლავ ვადუცის ფეხბურთელები იყვნენ, მაგრამ რეხვიაშვილმა კარგად ითამაშა, აქ უნდა ყურადღებით თამაშია ახლა საჭირო. დეკანოვიძემ და რეხვიაშვილმა ვერ გაუგეს ერთმანეს, დაიკარგა ბურთი. არ არის აქ საჭირო აღელვება, არაუშავს ხდება ხოლმე მსგავსი რაღაცეები ფეხბურთში. გაკლიათ ფეხბურთელებს აქ. აი აქ კარგად ითამაშა ძალიან რეხვიაშვილმა და არ მიცა ნიკოლას ჰასლერს იმის შესაძლებლობა, რომ ერთ-ერთზე პირისპირ აღმოჩენილიყო გიორგი სომხიშვილთან. აქ კარგად გადმოუტანეს ეხლა ბურთი, არა ოდნავ სისრაფე დააკლდა ეხლა ბესიქ დეკანოვიძეს, რომ დაწეოდა ამ ბურთს. ეს კი გიორგი დათუნაიშვილი არის, დაუგორა ბურთი დეკანოვი და შეიძლება კარში დარტყმა დაარტყა, მაგრამ მეკარი ადგილზე დაგხვდა ბურთს. აი ასე ძალიან კარგი, უნდა ურტყან რა თქმა უნდა კარის მიმართულებით, რაც შეიძლება ბევრი სხვანაირად საფეხბურთო მომენტს ვერანაირად ვერ შექმნიან ჩვენი ბიჭები ვადუცის კართან და ეხა მეტოქეც იძლევა იმის შესაძლებლობას ყველანაირად, რომ ვეთამაშოთ მას, ვეთამაშოთ თანაბრად და მეტიც ნამდვილად მეორე ნომრად. აქ საფეხბურთო მომენტი და რა კარგად ითამაშა ეხა გიორგი სომხიშვილმა. წინვალეს სეივი განახორციელა ეხა მეკარემ, აქ ურტყამდა ძალიან ახლო დისტანციიდან კვანგრიონგ პაკი,
მაგრამ შესანიშნავად ითამაშა გამოსტილმა კიპერმა და იხსნა ეხა საკუთარი გუნდი 32 წუთზე არ მიცას შესაძლებლობა ვადუცის ფეხბურთელებსო წინ გასულიყვნენ კაშია გადაიტანა აქ მარჯვენა ფრთაზე ბურთი ჯიღაური დაუტოვა წინამძღვრიშვილს ნახოთ რას იზამს რატი კარგი გადაცემა გააკეთა ეხა გიორგი დათუნაიშვილის მისამართით აქ ნახოთ რას მოიფიქრებს საჩხერეთა ფეხბურთელი ჯიღაური გაცდა 11 ოქეს აქ საჯის გადაწყვეტილებით არ იყო თამაშის წესების დარღვევა და ახლა ერთმანეთს 4 ფეხბურთელი გვიწევს უმცირესობაში არიან გააკეთეს ფლანგზე გადაცემა მატიას ბარანი არის ეს ფეხბურთელი მაგრამ კარგად ითამაშა აქ ძალიან შოთა კაშიამ და გადააგდო ბურთი ეს კი წინა ეპიზოდი განმეორებით ნახეთ როგორ კარგად ჩააწოდა პასკალ შურფმა და რა კარგად ურტყამდა ახლა პაკვანგ რიონგი და შესანიშნავი რეაქცია გამოავლინა გიორგი სომხეშულმა. ბრავო საჩხერელთა მეკარეს, ნამდვილად გადაარჩინა საკუთარი კლუბი. კვლავ ჩრდილოკორეელი ფეხბურთელი ახლა ბურთთან, მაგრამ აქ ძალიან კარგად და მშვიდად ითამაშა დავით ოდიკაძემ, კერდი დაუტოვა და დაუგურა ბურთი თავის მეკარეს და სწორედ გიორგი სომხეშულმა შეიყვანა ბურთი კვლავ დავით ოდიკაძე ბურთთან. 33 წუთი ამოიწურა დღევანდელი შეხვედრის. ჩიხურა ვადუცი 0-0. საუბრობდით იმაზე, რომ დღეს კიდევ ერთი ქართული კლუბი ჩაერთვება ევროსარბიელზე, ეს გახლავთ ქუთაისის ტორპედო, რომელიც სლოვაკურ ჟილინასთან გაარკვევს ავის სვებეთს პირველ საკვალიფიკაციო ეტაპზე, სწორედ ეს გუნდი დაუპირისპირდა. ნუ მეტოქე ვადუცთან შედარებით უფრო სერიოზული ყავს აუთ ქუთაისელებს, მაგრამ იმედი დავიტოვოთ, რომ ქუთათურებიც მოახერხებენ და წარმატებით ჩაატარებენ დღევანდელ თამაშს. ჩვენ ყველამ წარმატებები უსურვოთ, რა თქმა უნდა, ქუთაისელ ფეხბურთელებს. შემდგომ უკვე გორის დილა ჩაერთვება ასპარეზობაში და შემდგომ უკვე თბილისის დინამო, ოღონდ თბილისის დინამო ჩემპიონთა ლიგაზე ან 16 ან 17 ივლისს გამართავს პირველ შეხვედრას. ჯერ არ არის გარკვეული თბილისის დინამოს მოწინააღმდეგე გუნდი. ამხნევებს ახლა გულშემატკივარი ადგილობრივი პუბლიკა თავის გულს, ნუ გულისხმობ საჩხერის ჩიხურას, რა თქმა უნდა, სადა ტემპს უნდა მოუმატონ, უფრო მეტად ბევრჯერ უნდა დაარტყან კარის მიმართულებით და უფრო დიდი ძალებით უნდა გადავიდნენ ახლა შეტევაში, იმიტომ რომ აღნიშნულ შეხვედრაში ნულოვანი ფრე არ ამგონია სოსოფრუიძის გეგმებში შედიოდეს, ნუ გამომდინარე იქიდან, რომ ახლა 2 რაუნდიდან დაპირისპირებაში 0-0 პირველ შეხვედრაში თლად კარგ შედეგად ვერ ჩაითვლება, თან თუ გავითვალისწინებთ იმ ფაქტსაც რადონის გუნდს ვეთამაშებით. შესაბამისად, დადებით შედეგი ნამდვილად კარგი იქნება. თუნდაც მინიმალური სხვაობით რომ მოახერხოს გამარჯობა სოსოფრუიძის გუნდმა. კაშია დაარტყა კარის მიმართულებით, მაგრამ არა, სველმა გამოიტანა კარგად ბურთი. დაარტყეს წინ ძალიან უმისამართოდ. აქ თუ არ ცდები მეორე ცვლილებასაც ამზადებს. სოსოფრუიძე გიორგი ქიმაძე ემზადებოდა თუ სწორად დავინახე მოედანზე შემოსასრულებლად. დავით ოდიკაძე ახია ბურთი ოდნა უკან. ბეჭვაია იყო ეს აშა ჭელიძე გახლავთ. გიორგი დათუნაიშვილი უკაც რაღაც. ლავლაშა ჭელიძე გადმოიტანა აქით მარცხენა ფრთაზე. ეს რეხვიაშვილი არის. ძელი გადაცემა გააკეთა გიგა ბეჭვაია ათუნაიშვილი ჯიღაური ნახოთ რას იზამს ჯიღაური დაარტყა კარის მიმართულებით თუმცა ოდნავ არაზუსტად ჯიღურას საკმაოდ ბევრ გუნდთან უთამაშია გულისხმობ ევროპა ლიგას ეს კი მეორე ცვლილება რომელსაც განახორციელებს ახლა სოსო ფრუიძე გოგიტა გოგოტიშვილის ნაცვლად მოედანზე შემოვიდა გიორგი ქიმაძე. ვერ გეტყვით ახლა რითი იყო უკმაყოფილო. გოგიტა გოგოტიშვილმა შეცვალა მატჩის დასაწყისში სადღაც 10 წუთზე ნიკა კვასხვაძე რომელმაც ტრავმა მიიღო, ხოლო ახლა გიორგი ქიმაძემ ჩაანაცვლა. იგი არ ვიცი რატომ მიიღო მსგავსი გადაწყვეტილება სოსოფრუიძე, მაგრამ ფაქტია, რომ ორი ცვლილება 37 წუთისთვის უკვე გამოყენებული აქვს საჩხერელთა მთავარ მწვრთნელს. შოთა კაშია კვლავ მარჯვენა ფრთიდან მოაწოდა აუტი. გიორგი რეხვიაშვილი გადმოიტანა აქით ლაშა ჭელიძე. იგა ბეჭვაია მოედნის ცენტრში. უნდა შეუტიონ ახლა ყველანაირად ჩიხურას ფეხბურთელებმა. ოდიკაძე
ხათუნაიშვილი, შენ კლავოდიკაძე, შეიძლება გამწოვება მარჯვენა ფრთიდან ჩააწოდა საჯარი მოშჩილი წინამტრიშვილი და არ წაკრა თავი და ოდნავ არაზუსტად ითამაშა ახლა. კარგი შეტევა გამოუვიდათ ახლა საჩხერელ ფეგურთელებს, იქ მარჯვენა ფრთიდან ძალიან კარგად შემოიჭრა დავით ოდიკაძე. აი ნახოთ განმეორებით ეს ეპიზოდი. რამოდენიმე მეტოქე საუარი ერთბაშად ბურთის შემდგომ რბილად ჩახკიდა საჯარიმოში, ურტყამდა რატი წინამძღვრიშვილი, მაგრამ აქ ვერ მოირგო კარგად თავზე ბურთი და შესაბამისად ბურთმა დატოვა მოედნის ფარგლები. რატი წინამძღვრიშვილის საკმაოდ გამოსტილი ფეხბურთელი, მას არაერთ სეზონი ჩაუტარებია სხვადასხვა ქართულ კლუბში, ძირითადად კი ესტაფონის შემადგენლობაში გამოდიოდა, შემდგომ იყო ანორთოსისში განათხოვრებული და შემდგომ დაბრუნდა კვლავ საქართველოში და მომავალი სეზონიდან, უკვე ამ სეზონიდან უფრო სწორად დაიცავს საჩხერელთა ღირსებას. აქ დაჯარიდნენ ვადუცის ფეხბურთელები მოედნის ცენტრთან ახლოს, ასე მიიჩნია თემაჩის და ორმა არბიტრა ალექსანდერ გაუზერმა. აქვე გეტყვით იმ ფეხბურთელებს, ვინც თადარიგში ყავს სოსოპროვიძეს, ეს გახლავთ რევას თევდორაძე, გიორგი ქიმაძე, რომელიც უკვე შემოვიდა მოედანზე, დავით კაკულია, ვაჟა ლომაშვილი, ლაშა ჩიკვაიძე, ბადრი დემეტრაშვილი. აი ეს ფეხბურთელები შეიძლება ვიხილოთ მატჩის მეორე ტაიმში ან დარჩენილ წუთებში პირველი დაემისა, რაც ნაკლებად სავარაუდოა. ხოლო რაც შეეხებათ ლიხტენშტაინური ვადუცის ფეხბურთელებს, ოლივერ კლაუსი გოლკიპერი არის თადარიგში, ამინ ტიგაზუი, დანიელ კაუხმანი, დიეგო ჩიკონე, მანუელ შუტერი, ნიკოლას გენტაზი და დავით ჰარერი. აი სწორედ ეს ფეხბურთელები გახლავთ ახლა. აქედან რამდენად ცნობილია ვინმე ცვირფოსტელი მაყურებლო თქვენთვის, ეს ამდულად არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში ეს სერიოზული ფეხბურთელები, მაღალი დონის ფეხბურთელები ნამდვილად არ არის ვადუცის დაკომპლექტებული არანაირად და ნუ შესაბამისად ნაკლებად ცნობილი ფეხბურთელები არა, მიუხედავად იმისა რომ ხუთი მათგანი ეროვნულ ნაკრებში გამოდის. რეხვიაშვილი ბურთან უკაცრავად კაშია ადმოიტანა აქეთ ცენტრისკენ, გიგა ბეჭვაია კლავ ბურთით, გადაცემა ოდიკაძეს, ჩააწოდა ოდიკაძემ არა, მაგრამ აქ მაინც კარგად ითამაშეს ვადუცის ფეხბურთელებმა. გადმოიტანეს აქეთ მარცხენა ფრთაზე, ეს გახლავთ პასკალ შურფი, ჩააწოდა საჯარიმოში. აქ სახიფათო მომენტი შეიძლებოდა შექმნილიყო, მაგრამ არა, ბოლო მომენტში კარგად ითამაშა კაშიამ და განმუხტა ეს იერიში. ნიკოლას ჰასლერი იყო ბურთით, შემდგომ მატიას ბარანი, კლავი გირჩევა ბურთით, დარტყმა კარის მიმართულებით, მაგრამ საკმაოდ არაზუსტი. ხუთი წუთი ამასობაში პირველი ტაიმის დასრულებამდე ჩიხურა ვადუცი ჯერჯერობით 0-0. ეს კი შესვლაზე შემოსული გიორგი ქიმაძე გახლავთ. დააგორა ბურთი აქ უკან კაშიას მისამართით, აქით ადმოდანის ჭელიძე, ათუნაიშვილი, ოდიკაძე, დეკანოიძე. აქ გაცვალეს ფლანგები, ეხა პირველი ნახევარი საათი პესიკ დეკანოიძე მარცხენა ფლანგზე. აქ ჯიღაური შეიძლება კარში დარტყმა, დაარტყა. აქ ცოტა დაიბნენ ახლა ვადუცის ფეხბურთელები, მაგრამ საბოლოოდ მაინც გამოიტანეს ბურთი. პირველი ნახევარი საათი პესიკ დეკანოიძე შეტევის მარცხენა ფრთაზე ირჯებოდა და ეხლა მან და გიორგი ქიმაძის შემოცვლის შემდეგ მან იქით მარჯვენა ფრთაზე გადაინაცვლა. აცოლეს პლანგები, ეს ჩვეულებრივი რაღაცა, ჩვეულებრივი მომენტია. რეხვიაშვილი გრძელი გადაცემა წინ. დავით ოდიკაძე ერთ-ერთი საუკეთესო ფეხბურთელი საკუთარი გუნდის შემადგენლობაში, ეფექტური გადაცემა უნდოდა თავისი პარტნიორის მისამართით, მაგრამ არ გამოუვიდა. ჩაჭრეს ბურთი ვადუცის ფეხბურთელებმა, მაგრამ აი ძალიან ბევრ შეცდომებს უშვებენ ორივე გუნდის ფეხბურთელები, გულისხმობ სიზუსტეს გადაცემებს. ეს არც არის გასაკვირი პრინციპში. ოდიკაძე აქ ჩააბრუნა ბურთი, არა, დატოვა ბურთმა მოედნის ფარგლები. მეკარე შეიყვანს ბურთს თამაში. ნახოთ ამ ეპიზოდს. აქვე კიდევ ერთხელ შეგახსენებ ძვირფასო ტელემაყურებლებო, რომ შეხვედრის გენერალური სპონსორია ევროპაბეთი, ლიდერი კომპანია აზარტულ თამაშებში. პეტერ იეილე შეიყვანს ძლიერი დარტყმით ალბათ კლავ ბურთს თამაში. რა შეგვიძლია ვთქვათ პირველ ტაიმზე? ნუ გარდამავალი უპირატესობით მიმდინარეობს, მინდა რომ ობიექტურები ვიყოთ. არც ერთ და არც მეორე გუნდს 100%-იანი მომენტი არ შეუქმნიათ ერთმანეთის კართან. იყო იქ რაღაცა 1-2 სახიფათო იერიშის მდაგვარი ვადუცის კართან, ისევე როგორც ჩვენ კართან. ნუ ერთადერთი ყველაზე რეალური მომენტი რაც შეიქმნა პირველი 50
ორი წუთის განმავლობაში ეს გახდათ ჩრდილო კორეელი კვანგ რიონგ პაკის დარტყმა გიორგი სომხიშვილის კარის მიმართულებით, მაგრამ იმ შემთხვევაში იყო ჩაღა საჩხერელთა მეკარემ და არ მისცა შესაძლებლობა მოწინააღმდეგე გუნდის თავდასხმას რო გაეხსნა ანგარიში. ლავრე ხუიაშვილი ჩააწოდა საჯარიმოში, გამოიტანეს ცოლება ბურთი თიმაძე იბრძვის აქ ბურთისთვის, შეინარჩუნა კიდევა ძალიან კარგად ითამაშა ეხლა საჩხერელთა ფეხბურთელმა. ეს ჯიღაურია შესანიშნავიც რომ მოძრაობით და პინტით ეხლა დააბნია, ძალიან კარგად თამაშობს ეხლა აღ ჯაბა ჯიღაური. შოთა კაშია მოაწვის ეხლა აუტს, ასეც მოიქცა დათუნაიშვილი იყო ჩააწოდა საჯარიმოში, მაგრამ არა აქ მეკარემ ყველას და ყველაფერს დაასწრო. ორი წუთი ამასობაში მატჩის ძირითადი დროის 60-მდე არ იყო ძალიან ბევრი შეფერხება, შესაბამისად არ ამგონია რომ ორ წუთზე მეტი დაამატოს საჯმა თუ დაამატა საერთოდ რამე. ხტაშტაინის ფეხბურთელები, ვადუს ფეხბურთელები შვიდად ათამაშებენ ახლა ბურთს საკუთარ მოედნის მისადგომებთან. იოტყვით იმას, რომ სეზონის დასაწყისში ირაკლი ზაბახიძემ, ნიკოლოზ გუშარაშვილმა, ჯაბა ბერიანიძემ, ლევან ბაკურაძემ, ზურაბ ძამსაშვილმა, დავით იღმელაშვილმა, გიორგი ჩხეტიანმა, რევაზ გოცირიძემ, თეიმურა შარაშენიძემ, დავით ბოლქვაძემ და დავით კირკიტაძემ დატოვეს საჩხერელთა გუნდის რიგები. ნუ ფაქტიურად ტელეგუნდია, თუმცა ნუ ჩიხურას აქვს ის პოლიტიკა, რომ რაც არის დაფუძნებული იმაზე, რომ გუნდის გაახალგაზრდობას. აქ იბათო მომენტი დარტყმა კარის მიმართულებით, მაგრამ არა, აქ აკონტროლებდა ეხლა ყველაფერს გიორგი სომხიშვილი, ურტყამდა ნიკოლას ჰასლერი, მაგრამ მისი დარტყმა არაზუსტი იყო. ნუ მთელი რიგი ფეხბურთელებისა წავიდნენ საჩხერული გუნდიდან, ეს ყველაფერი გამოკიდებული და განსაზღვრული იყო იმითი, რომ გუნდის პოლიტიკა ეყრდნობა გუნდის გაახალგაზრდავებას ყველანაირად და ნუ შესაბამისად ამ ფეხბურთელების ადგილი აღარ მოიძებნა გუნდში, თუმცა მაგდან იგივე დიქსაჯაი, იგივე დავით იღმელაშვილი, იგივე დავით კირკიტაძე ერთგვარი ხერხემალი იყო გუნდის წინა სეზონის გამომდინარე და განმავლობაში საკმაოდ კარგად თამაშობდნენ, მაგრამ ნუ გუნდმა სხვანაირი გადაწყვეტილება მიიღო, მათნაცვლოდ ახალი ფეხბურთელები მოვიდნენ, ახალი პოლიტიკაა და ნუ შესაბამისად ნახოთ ეს რამდენად კარგად წაადგება საერთოდ საჩხერულ გუნდს. რა ფეხბურთელებიც მოვიდნენ, იმაზე ცუდის თქმა ნამდვილად არაფერი შეიძლება, პირიქით საკმაოდ გამოსტილები არიან და დაანდიდი იმედი მაქვს რომ შეძლებენ და წარმატებას მოუტანენ დავიან გულს. ოდიკაძე აქ მარჯვენა ფრთიდან, ნახოთ რას იზამს ახლა გამოცდილი ფეხბურთელი, აქ უბიძგეს, თითქოს უბიძგეს ახლა თითქოს ხელი მას საჯარიმოში, მაგრამ არა, კლავს დუმს მატჩის თავი არბიტრის ალექსანდრ გაუზერის სასტვენი. მისი აზრით არ იყო იქ თამაშის წესების დარღვევა და გაგრძელდა ის ეპიზოდი, აი სწორედ ამ ადამიანს გვაჩვენებენ ახლა თქვენს ეკრანებზე. ეს კი ნიკოლას ჰასლერი არის, გამოიტანა ბურთი ოდნა უკან ნიკო ვონ მეიდერჰაუზერნის მისამართით. ეს ფეხბურთელი გახლავთ ცველი, მარჯვენა მცველი ვადუცისა. ერთი წუთი დამატებული დრო, ეს დაემატება მატჩის პირველ ტაიმს, აბსოლუტურად გასაგებია და აბსოლუტურად ლოგიკურია. ბევრ თამაშის შეჩერებას და შეყონებას ადგილი არ ქონია პირველ ტაიმში და შესაბამისად სულაც საკმარისია ის დრო რაც დაემატა. კარგი იქნება თუ გვაჩვენებენ იმ ეპიზოდს განმეორებით, გულისხმობ დავით ოდიკაძის ეპიზოდს, როდესაც წაიქცა მარცხენა მარჯვენა ფლანგელი უკაცრავად საჩხერელთა მოედნის ეკარის მოედანზე. შოთა კაშია მოაწვის აუტს, აი ნახოთ ახლა კიდევ ერთხელ ეს ეპიზოდი. არა, უკაცრავად ეს არ იყო დავით ოდიკაძე. თითქოს უბიძგა, ნუ ერთი შეხედვით ასე ჩანდა, მაგრამ დინამიური ეპიზოდი იყო და საჯმა სხვაგვარი გადაწყვეტილება მიიღო. ასე თუ ისეა მატჩის პირველი ტაიმი უკვე თავდება ის დამატებული ერთი წუთიც. ჩიხურა ვადუცი ჯერჯერობით 0-0. ცუდი პირველი ტაიმი არ გვინახავს. გაისმა აქვე მატჩის მთავარი არბიტრის სასტვენი. პირველი ტაიმი სწორედ ამ ანგარიშით დამთავრდა. შევისვენებთ ახლა სადღაც 12-ოდე წუთი, ძვირფასო ტელემაყურებლებო, და შემდგომ კვლავ დავბრუნდებით მეორე ტაიმში იმის იმედით, რომ უფრო საინტერესო თამაშს ვიხილავთ და რაც თავარი ექნება გატანილი გოლები. ტრანსლაციის გენერალური სპონსორია ევროპაბეთი, ლიდერი კომპანია აზარტული თამაშების სფეროში.
გამოცნობა ცეული რეალობად. ახალი Hyundai Santa Fe. ტრანსლაციის გენერალური სპონსორია ევროპაბეთი, ლიდერი კომპანია აზარტული თამაშების სფეროში. საღამოს ეთერის სპონსორია კომპანია Express Service 2008. საინჟინრო სისტემებისა და კომუნიკაციების პროექტირება, მშენებლობა, მონტაჟი. პირველი არხი. და საქართველოს კალათბურთის ფედერაცია წარმოგიდგენთ. 6-7 ივლისი. ფიბას საერთაშორისო ტურნირი 3-3-ზე. ქუჩის კალათბურთში. თბილისი Open 2013. გამარჯვებული გუნდისთვის პრიზს აწესებს პირველი არხი და კომპანია Oldus. 4 საგზური სლოვენიაში. ევროპის ჩემპიონატზე საქართველოს ნაკრების ჯგუფურ ეტაპზე დასასრებად. რეგისტრაცია 15 ივნისიდან 3 ივლისის ჩათვლით. დარეგისტრირდი. თამაში კალათბურთი 3-3-ზე და მოიგე ევრობასკეტის საგზური. ტურნირის პარტნიორია ტუროპერატორი Oldursi. ჩარტერული რეისები ხურგადაში, კვირაში ორჯერ. ერთი ბისკვიტი, ორი ბისკვიტი, ესეც მესამე. თიკო, ფერადი კრემი არ დაგავიწყდეს. ნახე, რა ფუმფულა ტორტი გამოვიდა. ყოველ შაბათკვირას უყურეთ პეპე და მეგობრებს. გადაცემის სპონსორია GF კომპანია. სადღესასწაულო პიროტექნიკა და საბუთები ფერმისთვის. გადაცემის სპონსორია საფინანსო კომპანია საქართველო. საფინანსო კომპანია საქართველო თქვენი საიმედო პარტნიორი. მიეცით თქვენს ფულს ბრუნვის საშუალება და მიიღეთ წლიური 30%-იანი მოგება. ის სულ გითვალთვალებთ. მას ვერაფერს გამოაპარებთ. მისი სამიზნეა ზემო ისცაიდისელი და და ყველა ადამიანი, ვინც მათ მიუახლოვდება და საკუთარი ვინაობის გარდა ყველა საიდუმლოს დაუფიქრებლად გათქმის. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით 15 საათზე ნახეთ მდიდარი, სექსუალური და სახიფათო მანჰეტენის ცხოვრება. 18 საერთაშორისო ჯილდოს მფლობელ ამერიკულ სერიალში ჭორიკანა პირველ არხზე. შაბათს 19 საათზე ეპიცენტრის სტუმარია საქართველოს შრომის, ჯანმრთელობის დაცვისა და სოციალური უზრუნველყოფის მინისტრი დავით სერგეენკო. გამოგზავნეთ თქვენთვის საინტერესო კითხვა გადაცემის ფეისბუქის გვერდზე და მიიღეთ პასუხი მინისტრისგან პირდაპირ ეთერში. ეპიცენტრი, მეორე არხზე. ქართველი და ამერიკელი მუსიკოსები ერთ სცენაზე. ნაცნობი და უცნობი მელოდიები. ახალი და ძველი კომპოზიციები ქართველი მსმენელისათვის. შაბათს 12 საათსა და 30 წუთზე. ზაზა მარჯანიშვილის საჩუქარი თბილის პირველ არხზე. რამდენად ცოცხალია დღევანდელი ქართული ენა? საუკუნეების მანძილზე ენა იცვლება, თუმცა არ იცვლება სტრუქტურა ენის, მაგრამ განიცდის ხშირად გავლენას სხვადასხვა ქვეყნის იმის მიხედვით, რომელ ქვეყანასთან აქვს სიახლოვე. რამდენად ცდილობდა ხელისუფლება ენის გაწმენდას საბჭოთა ეპოქაში და შემდეგაც?
მე-19 საუკუნეში ისეთივე ვითარება იყო დასაწყისში, თქვათ როგორც არის დღეს ინგლისური თვალსაზრისით. ხვალ წითელ ზონაში ფილოლოგი ანა ჭაბაშვილი საუბრობს თემაზე ენა და ჟარგონი. ალეკო ცაბაძის ფილმი ლაქა. საუბარი ისე როგორც ცხოვრებაში. მაგარ მახსოვს რა თვე იყო. ორფიროშკამ ცოლი შეირთო. არა, ამდოდაც გაგიშთ შენსა და ჩემი ცოლიც. ბოლოს ისე გადავწყვიტე აღწრული გრძნობა. გულში ჩამიმარხა. ოთხი ივლისი 21 საათი პირდაპირი რეპორტაჟი ქუთაისიდან ევროპის ლიგის პირველი საკვალიფიკაციო ეტაპი ფეხბურთში ქუთაისის ტორპედო სლოვაკეთის ჟილინა დრო რომელშიც ცხოვრობთ ჩვენს ყოველდღიურ აქტივობას მოითხოვს ჩვენი მოვალეობა სწორი გადაწყვეტილებების მიღება სწორი გადაწყვეტილება სწორ ანალიზს ეფუძნება. სწორი ანალიზი კი სწორ აქცენტებს. ერთი თვის მანძილზე ყოველ დილით ახალი თაობა, ახალი ენერგიით, ტრადიციულ რიტმში. ქართული ცეკვების კონკურსი ჩვენს დილაში. გაიღვიძე ადრე. უყურე და ხმა მიეცი საუკეთესოს. გამარჯვებული ანსამბლი Georgian Travel Group-ისგან თურქეთის ხუთვარსკვლავიანი სასტუმროს საგზურით დაჯილდოვდება. ყოველდღე შაბათ-კვირის გარდა მუსიკალური, ხალისიანი და აზარტული ჩვენი დილა პირველ ახსენ. კონკურსის პარტნიორია Georgian Travel Group. ჩვენ მუშაობთ ჩვენი სახით. მიწევიჩის 50 2 240 441 მათი გზები შემთხვევით გადაიკვეთა და სწრაფად გაიყარა. რაგაცინებს. პირველი სიყვარულის გაელვება. შენ თვითონაც იმისთვის აწყობრო სხვებზე მაგოა. შაბათს. კინე გავშვა 20:00 და 35 წუთზე. რაღაცა ქალაქი გავიარეთ, რაღაცა კლდეში გამოკვეთილი, თქვი რომ ამ ესეთ ქალაქში გადავიღებდი ფილმს თქო რა, რომ ესეთი ჭიათურა არ. ნახეთ, მაქს მაჩაიძე. და ნატა ბერაძე გაგარაზმაძის ფილმში შავი თუთა ახალი ქართული კინო პირველ არხზე ყველამ გაიგეს საფოვარი გვაქვს იმართავს ვიჯი ინტერნეტ სივრცე მინდა მივიტანო დეტალ კარგი დეტალურად მოგახსენებ არსებობს მილიონახევარი სადაც ყოველთვის და ყოველას საკუთარი აზრის თავისუფლად გამოთქმა შეუძლია ჩემ და მეგრე მარტე გამოსავალი. თუ მე მეტყვის, გაიგეთ ხალხი. თქვი შენი სათქმელი და ის თვითონ იბანის ადრესატს. როგორც ჩვენ ამის ისწრება. ვიგო გო. მიოცნა თმა. თქვი ჯი. საზოგადო გუნმა უწევალზე. აქედანაც გეუბნები, რომ მე შენ ძალიან მიყვარხ. სიცოცხლე დროა. დრო კი რითმია, ამიტომ ჩვენ მოძრაობთ, ვიკაჟებთ სხეულს. სწორად ვირჩევთ, ვამზადებთ და ვინახავთ საკვებს. სწავლობთ საკუთარ თავს და ზოგადად ადამიანს. გვიყვარს და ვზრუნავთ ერთმანეთზე იმისათვის, რომ შევინარჩუნოთ და დავიცვათ ჯანმრთელობა. გადასიმოს წარმოგიდგენთ სახალხო აფთიაქი. საიმედო ფარმაცია ყველასთვის სახალხო აფთიაქი. გადაცემის სპონსორია ESDENTIS ეკონომ პაკეტი მხოლოდ 151 დოლარად. ESDENTIS გუნდი მზადვართ მოგიწესრიგოთ მთელი პირისხრო მხოლოდ 151 დოლარად. 280-225 ალექსანდრე ყაზბეგის ნომერი პირველი. ქირავდება საოფისე ფართები. ისამართი კოსტავას 68. დაინტერესებული პირები დაგვიკავშირდით. ტელეფონი 240-91-91 577-13-72. ჩვენი თავისუფლება, ჩვენი შეძლება, ჩვენი არჩევანი გამოქმედებს ამ ყველაფერზე. გვინდა დიალოგში შეიტყოთ მანამდე უცნობი და მნიშვნელოვანი მიდგომები. ახლებურად დაინახოთ ცნობილი ფიგურები, გაიცნოთ ახალი ადამიანები.
დიალოგი ღია საუბარია და მასში ერთვება მაყურებელიც. ის გვთავაზობს საკითხს განსახილველად, სვამს შეკითხვას პირდაპირ ეთერში. პოლიტიკა, ეკონომიკა, კულტურა, სოციალური ყოფა, განათლება, ადამიანის უფლებები, ჯანმრთელობის დაცვა. ჩამონათვალი შეგიძლიათ გააგრძელოთ. დიალოგი ეხება ყველა იმ პრობლემას, რაზეც შეიძლება ვიმსჯელოთ სერიოზულად. დიალოგი დავით ბაიჭაძესთან 21 საათზე. 7 ივლისი, 20 საათი. დინამო არენა, დინამო თბილისი, დინამო მოსკოვი. მოდი დინამოზე. ტრანსლაციის გენერალური სპონსორია ევროპაბეთი, ლიდერი კომპანია აზარტული თამაშების სფეროში. ცეული რეალობად. ახალი Hyundai Santa Fe. ის გენერალური სპონსორია ევროპაბეთი, ლიდერი კომპანია აზარტული თამაშების სფეროში. მაშასე ბრუნდები ძირფასო ტელემაყურებლებო მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე, სადაც ევროპა ლიგის პირველი საკვალიფიკაციო ეტაპის მატჩი იმართება საჩხერის ჩიხურასა და ლიხტენშტაინურ ვადუც შორის. პირველი ტაიმის შემდეგ ანგარიში არის 0-0. გაგაცნობთ მოკლედ გუნდების შემადგენლობას, იმ 22 ფეხბურთელს, რომელმაც დაიწყო და დაამთავრა პირველი ტაიმი. დაიწყოთ მასპინძლებით, ჩიხურას ფეხბურთელებით. ნომერი 16 გიორგი სომხიშვილი, მეკარე გუნდის კაპიტანი. 5 ლაშა ჭელიძე, 7 ჯავა ჯიღაური. 10 ნომრი თამაშობდა ნიკა კვასხვაძე, მაგრამ მის ნაცვლად ჯერ გოგიტა გოგოტიშვილი, ხოლო შემდეგ გიორგი ქიმაძე შემოვიდა. 11 რატი წინამძღვიშვილი, 26 გიორგი დათუნაიშვილი, 27 გიგა ბეჭვაია, 27 ნომრი ჩოთა კაშია, 49 დავით ოდიკაძე, 51 ბესიკ დეკანოიძე, 48 ნომრით გიორგი რეხვიაშვილი. გუნდის თავარი მწვრთნელი სოსო ფრუიძე. რაც შეეხება ლიხტენშტაინის ვადუც, ნომერი 1 პიტერ იეილე, გოლკიპერი 5 პაველ პერგლი, 6 მარიო სარა, 7 მატიას ბარანი, 11 გუნდის კაპიტანი ფრანც ბურგმაიერი, 13 პასკალ შურფი, 14 ანდრია მაკოპი, 29 ნიკ ფონ მეიდერჰაუზერნი, 16 კვან რიონგ პაკი, 20 ნიკოლას ჰასლერი, 23 ნომრით მარიუს ნოიმაიერი. გუნდის თავარი წნელი ჯორჯო კონტინი. აღნიშნულ შეხვედრას ემსახურება ყაზახ საშტა ბრიგადა, მატჩის თავარი არბიტრი ალექსანდერ გაუზერი. გამოდიან გუნდები უკვე ნელ-ნელა გასახდელი და რატი წინამძღვრიშვილს ხედავთ დავით ოდიკაძეს თქვენს ეკრანებზე. პირველმა ტაიმმა ასე თუ ისე თანაბარ ბრძოლაში ჩაიარა, არც ერთ გუნდს რაღაცა განსაკუთრებული ხიფათი არ შეუქმნია მეტოქის კარტან. თუ არ ჩაოთმეთ იქ ჯაბაჯიღაურის ერთ ძალიან სახიფათო გასროლას და მეორე მხრივ კი ჩრდილო კორეელი ფეხბურთელის კვანგ რიონ პაკის დარტყმას გიორგი სომხიშვილის კარტან, რომელიც უკუაგდო საჩხერელთა კიპერმა. ასეა თუ ისეა პირველი ტაიმი ნულოვანი შედეგით, ნულოვანი ფრით დასრულდა და ძალ იმედი დავიტოვოთ იმისი, რომ მეორე ტაიმში შეძლებენ ჩვენი ბიჭები და უფრო მობილიზებულად ითამაშებენ, უფრო მეტ შეუტევენ თავიანთ მეტოქეს და რაც ყველაზე მთავარია საერთოდ ფეხბურთის გულშემატკივრისთვის და განსაკუთრებით საჩხერული კლუბის გულშემატკივრისთვის, შეძლებენ და გოლს გაიტანენ. გეტყვით იმასაც, რომ ეს მათი სადებიუტო შეხვედრა არის, რა თქმა უნდა ძალიან ბევრია და დიდია ნებათაღელვა, მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება, ამის იმედი დავიტოვოთ. ეხა მიცემ სულ რამოდენიმე წამში მათი თავარი არბიტრი სასტუენს და დაიწყება შეხვედრის მეორე ტაიმი. შეგახსენებთ, რომ ეს არის ორრაუნდიანი დაპირისპირების პირველი მატჩი, ხოლო განმეორებითი შეხვედრა ლიხტენშტაინში რაინპარკ სტადიონზე გაიმართება 11 ივლისს. აი, გაირკვევა უკვე
რომელი გუნდი გააგრძელებს ბრძოლას მეორე საკვალიფიკაციო ეტაპზე, ეტყვით იმასაც, რომ ამ ორ გუნდში გამარჯვებული, საბოლოოდ გამარჯვებული UEFA-ს ევროპა ლიგის მეორე საკვალიფიკაციო ეტაპზე შვეიცარიულ თულს დაუპირისპირდება, ნუ მეტო კი გაცილებით სერიოზულია ვიდრე იგივე თქვათ ვადუცი. მაგრამ აქამდე ჯერ კიდევ ძალიან შორიგზა არის გასავლელი, საჭღელი ფეხბურთელებმა შეიყვანეს აქ ბურთი თამაში. ეხლა დავით ოდიკაძე პირველი ტაიმის ნამდვილად გამორჩეული ფეხბურთელი, რომელიც ნამდვილად ამწოვებს თამაშს მარჯვენა ფრთიდან, გამოცდილი ყოფილი დინამოელი, რომელიც ამჟამად საჭღერის რიგებს იცავს და ძალიან ეხმარება მარგიქმედების კოეფიციენტი ყოველ შემთხვევაში ძალიან მაღალია მის თამაში. ძალიან ამწოვებს შეტევებს მარჯვენა ფრთიდან. ის გითხარით, რომ ნიკა კვასხვაძე მიიღო ტრავმა მატჩის მეათე წუთზე და მის ნაცვლად მოედანზე შემოვიდა ჯერ აქ საკიფათო მომენტი არა დეკანოვიცეს, არა დაასწრო აქ მეკანემ პიტერ იეილემ და შეინარჩუნა ბურთი. ეს კი ჯორჯო კონტინი თქვენს ეკრანებზე, ვადუცის მთავარი მწვრთნელი, შვეიცარიელი სპეციალისტი, ვერ ვიტყვით რომ ხა ძალიან გამოცდილი, სულ რაღაც 29 წლის გახლავთ, ეს სპეციალისტი სენტ გალენში უმუშავია, იყო გრასჰოპერში ასისტენტ მწვრთნელი და შემდგომ 2012 წლიდან უკვე ვადუცს უდგას სათავეში. კვლავ დავით ოდიკაძებთან. ვადუცის თავარწმუნელს პირველ ტაიმში ცვლილება არ განხორციელებია, ერთი ცვლილება აქვს, როგორც გითხარით, რატი წინამძღვრული და არტყა კარის მიმართულებით, თუმცა საკმაოდ არაზუსტად. დარჩა საბოლოოდ ბურთი ვადუცის ფეხბურთელებს და მათი მეკარე ეხა შეიყვანს ბურთ თამაშს. ოსო ფრუიძე თქვენს ეკრანებზე ჩაფიქრებული გამოცდილი სპეციალისტი, რომელიცაც რა თქმა უნდა ისევე როგორც მისი ბიჭებისთვის ამ თამაშს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მან ხაზი გაუსვა იმას, რომ ეს არის მათი პირველი დაპირისპირება საერთაშორისო სარბიელზე და რადგან ძალიან დიდი გამოცდილებას მიიღებენ ამ ყოლაფით. უბრალოდ რაც უფრო შორს წავა საჩხერის ჩიხურა, მით უფრო კარგი იქნება ამ ბიჭებისთვის, იმიტომ რომ ძალიან დიდ გამოცდილებას მიიღებენ, უფრო მეტად შეთამაშდებიან და მხოლოდ მაწის გულზე დაასხამს წყალს. აუ ბესიკ დეკანოიძე, ეს სწორედ ბესიკ დეკანოიძე გახდათ ის ფეხბურთელი, რომელმაც პირველი ტაიმის მიწურულს იგი თითქოს წააქციეს, უმე თავიდან ასე მომეჩვენა საჯარიმოში, მაგრამ გარდანიშნა 11 მეტრიანი მატჩის თავმა არბიტრმა, ხოლო შემდგომ განმეორებაზე როგორც ნახეთ, არ იყო ხა იქ ისეთი დონის თამაშის წესი დარღვევა, რომ საჭირო ყოფილიყო 11 მეტრიანის დანიშნა, თუმცა ეს უკვე წარსული ეპიზოდია. აქ შეგახსენებთ იმას, რომ მატჩის გენერალური სპონსორია ევროპაბეთი, ლიდერი კომპანია აზარტული თამაშების სფეროში. კლაუბესი დეკანოვიძე გადაცემას აკეთებდა წინამძღვრის მისამართით, მაგრამ მიუხვდნენ მას ჩანაპიკს. 14 ნომრით ანდრია მაკოპი მოედნის ცენტრში. მატჩის ფეხბურთელებმა პრინციპში რაც თქვა მათ მოთავარმა მწვრთნელმა მატჩის წინა პრესკონფერენციაზე, უბრალოდ იგივენაირად თამაშობენ, ანუ ძალიან წყნარად, დამშვიდებულად ელოდებიან საკუთარ შანსს, კონტრშეტევებზე აგებენ საკუთარ თამაშს, დიდი ძალებით არ გადადიან შეტევაში, მათ მეორე თამაში კიდევ ჩასატარებელი აქვს სახლში და როგორც არ უნდა დამთავრდეს დღევანდელი შეხვედრა, რა თქმა უნდა ალბათ ყველაფერი მაინც ლიხტენშტაინში გაირკვევა. უბრალოდ ძალიან კარგი იქნება, თუ ჩვენი ფეხბურთელები მცირე ფორას მაინც მოიპოვებენ და ერთი გოლის გატანას მაინც მოახერხებენ. მეტოქის კარში ეს პირველ რიგში მათ ძალიან დიდ სტიმულს მიცემს განმეორებითი შეხვედრის წინ და შედარებით უშუალოდ იქნებიან. ეხლა ლიხტენშტაინელები არიან შეტევაში, აქ ხელზე მოხდა ბურთი, კი ხელზე მოხდა ბურთი დავით ოდიკაძეს და საკმაოდ სახიფათო საჯარიმო დარტყმა შეიძლება ეხლა ვიხილოთ ჩვენი ფეხბურთელების კარტიდან. აქ დავით ოდიკაძეს გვიჩვენებთ თქვენს ეკრანებზე, ნამდვილად შეეხო მას ბურთი. 23 ნომრით მარიუს ნოიმაიერი, აი პირველი ცვლილება, რომელსაც ვადუცის ფეხბურთელები და ჯორჯო კონტინი, უფრო სწორედ ვადუცის გუნდი და ჯორჯო კონტინი განახორციელებს. ფრანც ბურგმაიერი გუნდის კაპიტანი, თუ არ ვცდები, დიახ, სწორედ იგი გადის მოედნიდან, სტოენით აცილებს ადგილობრივი პუბლიკა ფეხბურთელს. არ ვიცი ხა დაიღალა ტრავმა მიიღო თუ რაშია საქმე, მაგრამ ფაქტია რომ მატჩის 50-ე წუთზე პირველ ცვლილებას გამოიყენებს ჯორჯო კონტინი და ნახოთ ვინ შემოვა მის ნაცვლად. ეს დაახლოებით 28 ნომერი დავით ჰარერი ფორსდები. მარიუს ნოიმაიერი ემზადება ჯარიმის შესასრულებლად, აქ ოედმაშად ორი ფეხბურთელი არის, გამორბენი და არტყა კარის მიმართულებით, მაგრამ არა, ვერ გადააცილა ეხა ბურთი ცოცხალ კეტელს და კუთხურს მოაწვდიან ვადუცის ფეხბურთელები.
შეტევის მარცხენა ფრთიდან, ეს თუ არ ვწდები პირველი კუთხურია საერთოდ თამაში. Ну, кошточи вадуцис вадуцелებისთვის ნამდვილად პირველი კუთხური არის და მარიუს ნოიმაიერი მოაწეს. ახლა კაპიტანი გახდა მარიო სარა, მას შემდეგ რაც მოედანი დატოვა ფრანც ბურგმაიერმა, ხოლო მანამდე კი გეტყვით რომ ჯახი და საჯარი მოში, მაგრამ უფრო დატოვა გუნდს პარკლები. გიორგი სომხიშვილი. ვლადავ მილოსევიჩი გამოვიდა მოედანზე ნომერი 28. უკაცრავად მე არასწორი ინფორმაცია მოგაწოდეთ, თითქოსაც ბოდიშ გიხდით უფასო ტელემაყურებლებო, ბოლოდ განაცხადში რომელიც მე ხელთ მაქვს, ეს ფეხბურთელი საერთოდ არ არის განაცხადში შეყვანილი. ვლადავ მილოსევიჩი შემოვიდა 28 ნომრით ვადუცის შემადგენლობაში. საჭიროებდი მოედის ცენტრში ათამაშებენ ბურთს კლავ დავითო დიკაძე მარჯვენა ფრთიდან. გადააწოდა ბურთი აქ დათუნაიშვილს, დათუნაიშვილმა წიგაგზავნა დეკანოიძის მისამართით, მაგრამ დაიკარგა ეს ბურთი და დაარტყეს კლავ წინ ჩრდილო კორეელი თავდასხმელის მისამართით. Ну, საკმაოდ ტანმაღალი ფეხბურთელი არის, როგორც გითხარით, იგი ბაზელის შემადგენლობაში თამაშობდა და ну, მისთვის ალბათ ერთ-ერთი დაუვიწყარი თამაში სწორედ Manchester United-ის წინააღმდეგ იყო, როდესაც მას მიეცა რაღაც 10-ოდე წუთით მოედანზე შემოსვლის შესაძლებლობა. ის თამაში გახსოვთ ალბათ, 3-3 დამთავრდა და ну, საერთოდ შვეიცარიული ფეხბურთისტვის რაღაცა განსაკუთრებული საღამო შედგა მაშინ ულტრაფორდზე. აი იმ შეხვედრაში მიიღო მონაწილეობა, ან დღეს კი გამოდის სწორედ ვადუცის შემადგენლობაში და იცავს ამ ბურთის რიგებს. დავით ოდიკაძე გრძელი გადაცემა წინა გრატი წინამძღვრის მისამართით, ნახოთ მიიღებს თუ არა თავდასხმელებას. აქ უბიძგეს ახლა ხელი, ნამდვილად უბიძგეს, ეს უნდა დაენახა მატჩის თავარ არბიტრს, იმიტომ რომ იქვე იდგა და ყველანაირად ეხა აქ თამაშის წესების დარღვევას ჰქონდა ადგილი, იმიტომ რომ რატი წინამძღვრის მოგებული ჰქონდა ორთაბრძოლა რეალურად და ბურთან იგი უფრო ახლოს იყო და მცველმა აბსოლუტურად უბურთოს ხელი უბიძგავნა. ახავთ ალბათ ამ ეპიზოდსაც განმეორებით, თუმცა ცალცახა იყო რომ იყო ნამდვილად თამაშის წესების დარღვევა. გიორგი რეხვიაშვილი კიდევ ერთი დინამოელი ფეხბურთელი, რომელიც განათხორებულია საჩხერელს შეხურაში, აქ დეკანოიძის მისამართი გადაცემა შეიძლება დარტყმა. აქაც არნიშნავს მატჩის თავი არბიტრი 11 პეტრიან დარტყმას, რა და აქ ნამდვილად მომეჩვენა ხარ, რომ თითქოს გამოსდეს ფეხი ბესიკ დეკანოიძეს. ნახავთ ამ ეპიზოდს აუცილებლად გვაჩვენებენ მატჩის რეჟისტორები განმეორებით. აქ ჩაწოდება იყო საჯარიმოში ძალიან კარგი, მიუვიდა ბესიკ დეკანოიძეს არეულობა. აი ნახეთ კიდევ ერთხელ. არა, არა, უკაცრავად აქ არისო თამაშის წესების დარღვევა. არა, ნამდვილად არ ყოფილა თავის ინიციატივით დაეცა ბესიკ დეკანოიძე. გარჩანდა უბრალოდ დინამიური ეპიზოდი იყო, მე მომეჩვენა რომ ცელმა გამოსდო ფეხი, მაგრამ ასე არ არის. ამ შემთხვევაშიც სწორად მოიქცა ნამდვილად მატჩის ყაზახი არბიტრი, არ ყოფილა თამაშის წესების დარღვევა, თუმცა ძალიან კარგი მომენტი კი ჰქონდა ბესიკ დეკანოიძეს და შეეძლო. ეს კი წინა ეპიზოდი, როდესაც აქ ნამდვილად უბიძგეს, ახლა ამაზე ორი აზრი არ არის, კომენტარი არ ჭირდება. აი ნახეთ, ახლა ყველანაირად ასტრებდა რატი წინამძღვრული ბურთს ბურთზე და დაარღვია თამაშის წესები ვადუცის ფეხბურთელმა. გიორგი სომხიშვილი, გამოცდილი მეკარე და კაპიტანი საკუთარი გუნდის, ნამდვილი ერთ-ერთი ლიდერი, რომლის შესახებაც ხოლმე დადებით კონტექსტში საუბრობენ ყველა საჭხერის ჩიხურას გულშემატკივრები, მათ შორის თავარი მწვრთნელიც ოსო ფრუიძეც. იგი ძალიან გახარებული იყო იმ ფაქტიდან გამომდინარე, რომ გუნდის მეცოლებმა შეძლეს და კიდევ მინიმუმ ერთი სეზონით შეინარჩუნეს ეს გამოცდილი გოლკიპერი. თუმცა რევას თეოდორაძის დაბრუნდა გუნდში, ახლა ამის შესახებაც შეგვიძლია ვთქვა. მეკარის პრობლემა ასე თუ ისე ამ სეზონში ნამდვილად არ ექნება საჭხერის ჩიხურას, დანარჩენს უკვე მომავალი გუჩვენებს. აუც მოაწვდიან ახლა ქართველი ფეხბურთელები მარცხენა ფრთიდან, ამას გააკეთებს შოთა კაშია. გამოცდილი ფეხბურთელი ჩახკიდა გრძელი ბურთი წინ, აქ მეორე სათულზე ბრძოლა მოიგეს საჭხერელმა ფეხბურთელებმა და უკვე წინ გადმოინაცვლეს. ახლა კლავ აუც მოაწვდის კაშია, აქეთ ბეჭვაიას მისამართით გადმოიტანა ბურთი, აქეთ მარჯვენა ფრთაზე ახლა მარტო არის დავით ოდიკაძე. თუ დაინახეს იგი პარტნიორებმა ჭელიძე ბურთთან, ნახოთ რა სიზამს. აი კლავ დავით ოდიკაძე 59 ნომრით გააკეთა გადაცემა ქიმაძის მისამართით, მაგრამ კლავ ჭელიძე, კლავ რეხვიაშვილი, ისევ კაშია. 55 წუთი ამასობაში დღევანდელი შეხვედრის. ჩიხურა ვადუცი კლავ 0-0.
ბეჭოაია აქ იბრძოდა ბურთისთვის და საკმაოდ კარგადაც, თუმცა არაა კარგად ითამაშა ძალიან. ეს გახლავთ გიორგი დათუნაიშვილი ქუთაისის ტორპედოდან გადმოსული ფეხბურთელიკაცა. გაექცა აქ ბურთი, გაექცა ჩანდა ნამდვილად პასკალ შუფს. გარაფერი არა გასა პროტესტებელი, უბრალოდ გიორგი დათუნაიშვილი ახლა ბურთი დაუტოვა ბურთი დავით ოდიკაძეს. აი ნახოთ განმეორებით კინო აქ ახლა ყველანაირად გადაკვეთა ბურთმა მოედნის ფარგლები და შესაბამისად ბურთი დარცად ჩიხურას ფეხბურთელებს. ძელი გადაცემა წინ აქ კარგად თამაშა საბოლოოდ, მაინ ჩვენ დაგჭა ბურთი დავით ოდიკაძემ. იგერიევ და იგი ბურთს, მაგრამ მოარტყა შემდგომ საჭირო კაცრავად ვადუცის ფეხბურთელს და სწორედ მისგან დატოვა ბურთმა მოედნის ფარგლები. ჩიხურა სულ ორჯერ გამოდიოდა საქართველოს უმაღლეს ლიგაში, ეს იყო 2006-2007 წლებში, როგორც უკვე გითხარი, და შემდგომ 2012-2013 წლებში თასზეც აგრეთვე ორჯერ აქვს თამაშები. თუ პირველ შემთხვევაში მეოთხე ფინალამდე მიაღწიეს და იქ ბოლნისის იონთან დამარცხდნენ ორ მატჩიან დაპირისპირებაში. წინა განვლილ სეზონში ფინალამდე მივიდნენ და იგივე ბოლნისის იონს ნახევარფინალში 2-0 ისძლიეს და შემდგომ 1-0 წააგეს, თუმცა ეს არ აღმოჩნდა საკმარისი და საჩხერელები გავიდნენ ფინალში, რაც რა თქმა უნდა მათთვის ძალიან დიდი მიღწევა იყო. ყველანაირად, იმიტომ რომ დებიუტანტი გუნდი, გამოუცდელი, ალბათ და მიუხედავად და დიდი პატივისცემის, ახლა ძალიან მაღალი დონის მოთამაშეები არ თამაშობენ საჩხერელთა რიგებში. ძირითადად აქცენტი კეთდება იჯარითაყვანო ფეხბურთელებს და აქ სახიფათო მომენტი, რატი წინამძღვრიშვილის მისამართით გადაცემა და ვერ შეწყდა ეხა თავდასხმელი ამბურს. აი ამას აღნიშნავს ეხა ზუსტად, რომ ქაჩავდნენ კიდევას თითქოს მაისურზე. ნუ ასე თუ ისეა დაიკარგა ეს ეპიზოდიც, მოაგდა სიმწვავე, ვერ დაეწია და ვერ შეწყდა ბურთს. აი ნახოთ განმეორებით ქიმაძე კარგი გადაცემა გაუკეთა აქით ათუნაიშვილს, მან ჩააწოდა საჯარიმოში წინამძღვრიშვილის მისამართით, მაგრამ ვერ მოახერხა რატიმ დარტყმა კარის მიმართულებით. არ გამოიყურება ცუდად ნამდვილად ეს ფეხბურთელი პირიქით, ყველანაირად ცდილობს რომ გაამწვავოს შეტევის წინა ხაზზე თამაში, მოიგოს მეორე სართულზე ბრძოლა. ხა ტანმაღალი ფეხბურთელია და ეს ნამდვილად არ უჭირს და არ გაუჭირდება, თუმცა 100%-იან მომენტამდე არც მას ისევე როგორც არც სხვა ჩიხურელ საჩხერელ ფეხბურთელებს არ მისვლიათ ჯერჯერობით საქმე, რაც ნუ კარგი ნამდვილად არ არის. ტაბლოზე დაფიქსირებული 0-0-ით რა თქმა უნდა უკეთესი სურვილს ტოვებს. თან ნუ პირველი შეხვედრა არის იცით და პირველი შეხვედრა აქ ტარდება, საქართველოში ტარდება. განმეორებით შეხვედრაში ფავორიტი ალბათ ყველა ვარიანტში იქნება ვადუცი, რა ანგარიშთა არ უნდა დასრულდეს დღევანდელი შეხვედრა. აქ დაჯარიმდნენ ახლა ლიხტენშტაინელი ფეხბურთელები მოედნის ცენტრში. ახლა ძალიან პრინციპულობს მატჩის მთავარი არბიტრი ალექსანდრ გაუზერი. სწრაფად თამაშის განახლების შესაძლებლობა არ მისცა ჩვენს ფეხბურთელებს. გადაიტანა ოდიკაძემ აქეთ რეხვიაშვილის მისამართი, რეხვიაშვილმა კიდევ უფრო მარცხნივ მოძებნა ლაშაჭელიძე. ეს უბრალოდ მისამართი გადაცემა იყო, თუმცა აქ ხელში მოხვდა ბურთი, კი დაინახა მატჩის მთავარმა არბიტრმა. მოხვდა ხელში ბურთი 20 ნომერს, ეს გახდა ნიკოლას ჰასლერი და დაჯარიმდნენ ვადუცის ფეხბურთელები მოედნის ცენტრთან. აქ მისამართი გადაცემა გაუკეთეს ლაშაჭელიძეს და მანაც ვერ შეიმაგრა ეს ბურთი. ვადუცის ფეხბურთელები მოაწვდიან ახლა აუც, მოაწოდეს აქეთ მეექვსე ნომერს, მარიო სარას გადმოუტანეს ბურთი. მოედნის ცენტრში არის ნიკოლას ჰასლერი, კლავს სარა. ეს კი მილოსევიჩის შეცვლაზე შემოსული ფეხბურთელი, რომელიც მეორე ტაიმის დებიუტში გამოჩნდა მოედანზე და მან შეცვალა გუნდის კაპიტანი ფრანც ბურგმაიერი. აქ ახლა კარგი გადაცემა გაუკეთეს მილოსევიჩს, სახიფათო მომენტი შეიძლება შეიქმნას აქ. თხილა თამაში იყო საჭირო, აკონტროლებდა მაინც სიტუაციას ლაშაჭელიძე და საბოლოო ძალიან კარგად ითამაშა და აკარგინა ბურთი თავის ვიზავის და სამხიშულმა შეიყვანა სტრაფოა ბურთი თამაში. ცოტა უნდა მოუმატონ ეხა ტემპს საჩხერელებმა უგაცრავად. ოდიკაძე ხა დაარღვიეს თამაშის წესები, ამას აღნიშნავს საჯის და მარჯვენა ფრიდან აქ ხა დაიძაბა უნდა სიტუაცია. ხა ნერვებინა მოთოკონ ფეხბურთელებმა, არ არის საჭირო ძალიან დაძაბვა სიტუაციის და ახლა შეხლა შემოხლა, იმიტომ რომ ჯერ სულ რაღაც
მე 60 წუთი არის აღნიშნული შეხვედრის და ნამდვილად არავის ინტერესი არ არის რომ უპირველეს რიგში ჩვენი რომელიმე ფეხბურთელი გაძევებული იქნას მოედნიდან ამიტომ ცოტა უნდა მოთეკოს ნერვები აქ მარჩი თავარი არბიტი აფრთხილებს ხა ერთბაშად ორ ფეხბურთელს ეს გვაქვს ვადუცის 20 ნომერი نيكოლა სასლერი და ჩვენიანებიდან გიორგი დათუნაიშვილი რაღაცა წაგიკლავებისთვის და შელაპარაკებისთვის ორივე ფეხბურთელმა მიიღო ყვითელი ბარათი ეს გვაქვს პირველი ყვითელი ბარათები რომელიც აღნიშნულ შეხვედრაში აჩვენა მარჩის თავარმა არბიტმა დავით ოდიკაძე კი ემზადება ჯარიმის შესასრულებლად ალბათ ჩახკიდებს საჯარიმოში რაულად არიან ახლა ჩიხურას ფეხბურთელები ლიხტენშტაინური კლუბის საჯარიმოს მისადგომებთან ნახოთ რამდენად წარმატებული იქნება ეს სტანდარტული მდგომარეობა ჩვენი ფეხბურთელებისთვის ამხნევებს ადგილობრივი პუბლიკა ფეხბურთელებს ოდიკაძე ჩააწოდა საჯარიმოში მაგრამ არა იქ ცოლემა კარგად ითამაშეს თუმცა ქიმაძეს მიუვიდა ბურთი შემდგომ ჭელიძე გადმოიტანა კი ჯიღაურის მისამართი ჯიღაური რამოდენიმე მცველის გარემოცვაში აქ შეიძლება გადაცემის გაკეთება აქ ძრუ მოძრაობა ერთი მეორე არა ძალიან ბევრი იყო ფეხბურთელი იყო პირველ რიგში ძალიან ბევრი მეტოქე გუნდისა და საბოლოოდ ერთობლივი ძალებით აართვეს ჯაბა ჯიღაურს რომელიც დავით ოდიკაძესთან ერთად ნამდვილად შეგვიძლია თქვა რომ ერთ-ერთი საუკეთესოა საკუთარი კლუბის რიგებში ახლა ამ ფეხბურთელებზე და ამ ბიჭებზე აუგს ვერავინ ვერ იტყვის იმიტომ რომ სეზონი ჯერ არ დაწყებულა შეუთამაშებლები არიან ბევრი მათგანი ახლა მოვიდა კლუბში თამაშობენ პირველსა დებიუტო თამაშს ასე რომ ეს ყველაფერი გასაგებია და ბუნებრივიც არის და ახლა თუ ძალიან შორს ვერ წავლენ ამ სადებიუტო სეზონშივე ჩიხურელ საჩხერის ფეხბურთელები მიმდინარე ევროპა ლიგის ტურნირზე ეს ნამდვილად არ იქნება რაღაცა დასაძრახი საქციელი არანაირად პირიქით ყველანაირად გვერდში დადგომა სჭირდებათ და ამ გუნდს აქვს მომავალი ნამდვილად აქვს და კარგია რომ ჩიხურას სახით ერთი კარგი ძალიან სიმპათიური გუნდი შეემატა უმაღლეს რიგას წინამძღვრიშვილი მოიგო აქ მეორე სართულზე ბრძოლა თუმცა ბურთი აღარ მივიდა დათუნაიშვილამდე და გამოიტანეს იქ ვადუცის ფეხბურთელებმა ეხლა გადმოვიდა ოპერატესობა ჩვენ მხარეს უფრო მეტად უტევენ ჩიხურას ფეხბურთელები და ეს არც არის გასაკვირი ნახევარი საათი რჩება რეალურად შეხვედრის ძირითადი დროის დასრულებამდე და საჭიროა გოლის გატანა ძალიან სჭირდებათ ჰაერივი სჭირდებათ გოლი გატანა რომ მოახერხონ სულ სხვანაირ თამაშს ვიხილავთ უფრო მეტად გაიხსნებიან ფეხბურთელები აქ სახიფათო მომენტი მაგრამ არა ბოლო მომენტში ძალიან კარგად ითამაშა რეხვიაშვილმა და არ მისცა შესაძლებლობა კვანგრიონგ პაკს რომ დაერტყა კარის მიმართულებით ეს კი ჯორჯო კონტინი იყო თქვენს ეკრანებზე ჩაფიქრებული შვეიცარიელი სპეციალისტი და მთავარი მწვრთნელი ვადუცისა. ლეხვიაშვილი კვლავ ჭელიძე. აქ ჩამოირბინა დათუნაიშვილია თუ არ ვცდები. დიახ, სწორედ იგი გახლავთ. დაუტოვა ბურთი ოდიკაძეს. ოდიკაძემ გრძელი გადაცემით მოძებნა ბესიგ დეკანოიძე, რომელმაც შესანიშნავად ითამაშა და ეწია ამ ბურთს. ნახოთ ეხლა რა სიზამდარა გაგზელებას მოძებნის. ჩააწოდა საჯარიმოში. თუმცა არა, აქ წინამძღვრიშვილისკენ იყო მიმართული ეს გადაცემა, მაგრამ მეკარემ პეტერ იეილემ დროულად დატოვა კარი და დაეუფლა ბურთს. მეცამეტე ნომერი პასკალ შურფი. ბურთის კაპიტანი მარიო სარა. თითო-თითო წვლილი, უფრო სწორედ ორი წვლილებაა განხორციელებული სოსოპრუიძეს და ერთი წვლილება გამოიყენა ჯერჯერობით ჯორჯო კონტინიმ. რაც შეეხება თი ფეხბურთელებს, შეიძლება ვიშლილოთ. ფადარიკში არიან რევას თევდორაძე, დავით კაკულია, ვაჟა ლომაშვილი, ლაშა ჩიკვაიძე, ბადრი დემეტრაშვილი. აი კარგა ბურთი, აქ ჭელიძე მითამაშა ცენტრალურმა მცველმა ძალიან კარგად გადმოიტანა შემდგომ რატი წინამძღვრიშვილის მისამართით გიგა ბეჭვაია გამოცდილი ყოფილი გორის დილას საყდენი გადმოუტანა აქ ჯაბა ჯიღაური მარცხენა ფრთიდან იქით კარგად იხსნებოდა რომ დაენახა მაგრამ არა არაზუსტი გადაცემა აქ წინამძღვრიშვილის მისამართით კეთდებოდა ეს გადაცემა მაგრამ არ მიაღწია ბურთმა ამ შემთხვევაში ფორვარდამდე მილოსევიჩი ბურთით დახია ოდნავ ცენტრისკენ ერთი გამოკვეთილი ფორვარდით თამაშობს ჩვენი მეტოქე რაც შეეხება ჩიხურას ნუ 4 მცველი შემდგომ საყრდენად არის გიგა ბეჭვაია მის წინ თამაშობენ დათუნაიშვილი ბესიკ დეკანოიძე თამაშობდა ნიკა კვასხვაძე მის მაგივრად ქიმაძე შემოვიდა გამოკვეთილი თავდასხმელი არის რა თქმა უნდა რატი წინამძღვრიშვილი მის უკან ირჯება ნუ შეტევით ხას აძლიერებს ბესიკ დეკანოიძე სომხიშვილი ნახოთ რა სიზამს არა აქ აქ თამაშგარემდგომარეობა იყო წინა ეპიზოდში
კი, თამაშგარეთ მდგომარეობას ქონდა ადგილის და აფიქსირა ლაინსმენმა და სწორედ იმ ადგილიდან შეიყვანა განაახლა თამაში დავით ოდიკაცემ. 65 წუთიც იწურება დღევანდელი შეხვედრის ჩიხურა ვადუცი ჯერჯერობით 0-0. გეტყვით იმას, რომ შეხვედრის გენერალური სპონსორია ევროპაბეთი, ლიდერი კომპანია აზარტული თამაშების სფეროში. ჩიხურას ფეხბურთელები ჯიღაური იყო ერთბაშად. ყოველთვის, როდესაც ჯაბას მიზდის ბურთი, ერთბაშად რამოდენიმე ფეხბურთელი ფეხბურთელის გარემოცვაში ექცევა, იმიტომ რომ ძალიან ტექნიკურია, სწრაფია და შესაბამისად შეუძლია გამწოვება იერიშების. ამას ძალიან კარგად ხვდებიან ვადუცის ფეხბურთელები და როგორც კი მიზდის ჯიღაურის ბურთი უმალვე მის ახლოს, ჯორი ახლოს რამოდენიმე ფეხბურთელი იყრისთავს. რაც შეეხება წინა გამოსვლას ევროპის ლიგაზე, გულისხმობ ვადუც, რა თქმა უნდა, მეორე საკვალიფიკაციო ეტაპში ისინი ეთამაშნენ ვოივოდინას და პირველი თამაში სახში წააგეს 0-2, მაგრამ შემდგომ ერთგვარი სენსაცია გამოაცხადეს და 3-1 მოიგეს და სტუმრად გატანილი სამი ბურთის წყალობით გავიდნენ მესამე საკვალიფიკაციო ეტაპზე. იქ კი ჰაპოელის თელავივს დაუპირისპირდნენ სახში 2-1 მოიგეს, აგრეთვე ძალიან გასაკვირია, თუმცა გასვლაზე უკვე 4-0 დამარცხდნენ და გამოეთიშნენ ასპარეზობას. საერთოდ კი პირველი შეხვედრა 1992-93 წლების სეზონში ჩაატარეს, მაშინ ევროპის თასების ფუბოლთა თასში უკრაინულმა ჩერნომორეცის ოდესამ 5-0 7-1 მოუგო ორი მატჩის ჯამში 12-1 და გამოაგდო საკვალიფიკაციო ეტაპიდან. ანუ შემდგომ პერიოდულად სისტემატიურად უკაცრავად მუდმივად თამაშობს, როგორც გითხარით, აქ პაკი არის, ახლა გადმოიტანა ბურთი მარჯვენა ფრთაზე, ჩააწვდიან ახლა ვადუცის ფეხბურთელები, ასეც მოიგეს და შეიძლება კარში დათყვა სახი, ფათო მომენტი იქნებოდა, ახლა არ უნდა დაეტოვებინათ, ასე უმითვალყურეოთ ახლა ნიკოლას ჰასლერი და მოუწონა ჯორჯო კონტინი იმ ეს აქტიურობა თავის გუნდს, რეალურად პირველად გადავიდნენ დიდი ძალებით. აი ნახოთ კიდევ ერთხელ განმეორებით ჩაწოდება საჯარიმოში, აქ დაკარგული ქონდა პოზიცია დავით ოდიკაცეს და ოდნავ ზუსტად რო დაერტყა ჰასლერს. არ ვიცი, გაუჭირდებოდა ალბათ გიორგი სომხიშვილს ამბურთის მოგერიება, მაგრამ ჩვენ და საბედნიეროდ გადავრჩით. ანგარიში კვლავ უცვლელია. 67 წუთი, ჩიხურა ვადუცი 0-0. როგორც გითხარით, ამ ორ გუნდ შორის გამარჯვებული მეორე საკვალიფიკაციო ეტაპზე დაუპირისპირდება შვეიცარიულ თუნს. შემდგომ არის უკვე მესამე საკვალიფიკაციო ეტაპი, პლეი-ოფი და ჯგუფური ეტაპი, როგორც იცით. ბაშად 4 გუნდით ვარ წარმოდგენილი წლევანდელ სეზონში ევროპულ ასპარეზზე, ევროსარბიელზე. დინამო თბილისი გამოდის ჩემპიონთა ლიგის საკვალიფიკაციო ეტაპზე და დინამოელები მეორე ეტაპიდან ჩაერთვებიან აღნიშნულ გათამაშებაში, ხოლო ევროპის ლიგას რაც შეეხება, ერთმანეთში 3 გუნდი არის: საჩხერის ჩიხურა, გორის დილა და ქუთაისის ტორპედო. ჩვენი ფეხბურთელების მეტოქეები გულისხმობ ქუთაისელებს და გორელებს არის დანიური ოლბორგი დილას მეტოქე და სლოვაკური ჟილინა ქუთაისელების მეტოქე. დეკანოიძე შეიძლება ჩაწოდება საჯარიმოში, აქ მე მგონი მოხვდა ხელში ბურთი, ამას აღნიშნავს მე მგონი მატჩის თავი არბიტრი, ვაისმენიც იქვე იდგა და ყველაფერი ძალიან კარგად დაინახა. კი აპროტესტებს ახლა მილოსევიჩი, მაგრამ მე მგონი მოხვდა აქ ბურთი ხელში ვადუცის ფეხბურთელს და ჯარიმა შეასრულებენ. აი ნახოთ განმეორებით, დეკანოიძეს უნდა და ჩაწოდება. კი აქ მოხვდა ბურთი, ახლა ეს არ იყო ასხლეტილი ბურთი, ნუ პირდაპირ ხელში გაარტყა და შესაბამისად არ მისცა შესაძლებლობა ესი დეკანოიძეს ჩაეწოდებინა საჯარიმოში. დავით ოდიკაცე შეასრულებს ამ სტანდარტულ მდგომარეობას. ნახოთ ამ სტანდარტს რა მოყვება. კვლავ გააქტიურდა ადგილობრივი პუბლიკა, გოლს ითხოვს, ამაში გასაკვირი არაფერია. აჩვენებენ ახლა ტრიბუნებს, შემატკივარს, რომელიც რაულად სამწუხაროდ არ არის დღევანდელ თამაში, როგორც საერთოდ ბოლო დროს მივეჩვიეთ ჩვენ და სამწუხაროდ. ჩააწვის ოდიკაძე, ჩაწოდება საჯარიმოში, მაგრამ არა კარგად ითამაშეს ახლა ვადუცის მცველებმა, თუმცა ქიმაძეს მიუვიდა ბურთი, გრძელდება ეს იარში, ჩააკიდა კვლავ საჯარიმოში. იგერდმაშად რამოდენიმე ფეხბურთელი ცდილობდა, მაგრამ არა დავჯარიმდით აქ შეტევაში. დავჯარიმდით შეტევაში. იგა ბეჭვაია, თუ სწორად დავინახე და არ ღია თამაშის წესები, რომელიღაცა
ფეხბურთელის წინააღმდეგ. 20 წუთი ამასობაში მატჩის ძირითადი დროის დასრულებამდე. ნახოთ კიდევ ერთხელ ჩააწოდა ქიმაძემ დაეცა გიორგი რეხვიაშვილი და დიახ გიგა ბეჭვაიამ დაარღვია თამაშის წესი. ასე მიიჩნია მატჩის თავარმა არბიტრმა. სულილება ორიგით სულილება ჩიხურა შემადგენლობაში რიგით მესამე ბესიკ დეკანოიძე გადის მოედნიდან და მის ნაცვლად შემოდის ვაჟა ლომაშვილი ნომერი 19. ამოწურა უკვე სულილებები სოსო პუიძემ, იმიტომ რომ პირველ ტაიმში გოგი და გოგოტიშვილი შემოვიდა, შემდგომ იგი შეცვალა გიორგი ქიმაძემ და ხავაჟა ლომაშვილი შემოვიდა მოედანზე ბესიკ დეკანოიძის ნაცვლად. ბესიკ დეკანოიძე ძალიან კარგად გამოიყურებოდა მთელი მაღლიშული პერიოდის მანძილზე, რაც მან დაყო მოედანზე. ეხლა აქ შეიძლება სახიფათო მომენტი შეიქმნას, მაგრამ არა, კარგად ითამაშა აქ ცველმა და უპრობლემო დაუბრუნა ბურთი საკუთარ მეკარეს. ადგილობრივი დიქტორი აცხადებს ახლა იმ ცვლილებას, რაზეც მე გამცნეთ რამოდენიმე წამის წინ. ეხვიაშვილი ვერ შეიმაგრა აქ ბურთი, თუმცა არა, დაიბნენ, ეხლა დაიბნენ ჩიხურას ფეხბურთელები. შეიძლება კარში დარტყვა აქ თამაშგარის მდგომარეობა, თამაშგარის მდგომარეობა ხაქ აღარ უნდა დაერტყა ეხლა ფეხბურთელს. პასკალ შურფი გახლდათ ეს ფეხბურთელი, რომელმაც დაარტყა, მაგრამ იქ ნათლად ჩანდა რომ იყო თამაშგარის მდგომარეობა. სწორად შენიშნა მატჩის ლაინსმენმა, ნუ აქ ეხლა ამაზე დიდი თამაშგარის მდგომარეობა, რამოდენიმე მეტრითაც კი წინ იყო ვადუცის ფეხბურთელი. გადადიან ეხლა ჩვენი ფეხბურთელები, სწორედ ვაჟა ლომაშვილია შეცვლაზე შემოსული ფეხბურთელი. აქეთ მარჯვენა ფრთაზე გადმოიტანა ბურთი, ჯიღაური თუ მიუსრებს ამ ბურთს, მიუსრო, ძალიან კარგად ისწავა, შეიძლება კარში დარტყა, დაარტყა კიდევაც, მაგრამ ოდნავ უტყუნა ეხლა სიზუსტემ, აეჭრა ბურთი და ცოტა სხვა მიმართულებით გაგზავნა. კარგად გამოიყურება ჯაბა ნამდვილად, ჯიღაური ამწვავებს ორივე ფრთიდან და ორივე ფლანგიდან თავისი გუნდის იერიშებს. ხშირად იცვლებოდნენ ფლანგებზე ჯიღაური და დეკანოიძე, სანამ ეს უკანასკნელი იყო მოედანზე. ეხლა ჯიღაურმა აქით კვლავ მარჯვენა ფრთაზე გადმოიწია და გადმოინაცვლა. მეკარე პეტერ იეილე კი შეიყვანს ბურთს თამაში, ძლიერი დარტყმით შეიღა აკეთა ეს. აქ მეორე სართულზე ბრძოლა მოიგო ჭელიძემ, სხვადასხვაგვარად მოუგო ამ ჩრდილო კორეელ ტანმაღალ ფეხბურთელს. არ გამოიყურებიან ცუდად ნამდვილად ქართველი ფეხბურთელები, ჩიხურას გულისხმობ რა თქმა უნდა. აქ ეხლა კარგად ათამაშებდნენ ბურთს და მეორე ყვითელი ბარათი დავით ოდიკაძეს შეგახსენებთ, პირველი ყვითელი ბარათი გიორგი დათუნაიშვილმა მიიღო იქ ნიკოლას ჰასლერთან შელაპარაკების და გამო. მარიუს ნოიმაიერი 23 ნომერი ვადუცისა ჩაკიდებს ბურთს ალბათ საჯარიმოში. შეჯერობით ხოლმე ერთი ცვლილება აქვს განხორციელებული ჯორჯო კონტინის და ეხლა მეორე ცვლილებასაც ამზადებს. ხედავთ რომელი ფეხბურთელი იყო სიმართლე გითხრა, ვერ დავინახე, თუცა სულ ცოტა ხანში მანუელ შუტერი, დიახ, მანუელ შუტერი გამოვა ცოტა ხანში მოედანზე ნომერი 9 და ნახოთ ვინ შეცვლის, რა გადაწყვეტილებას მიიღებს ვადუცის თავარი მწვრთნელი. გიორგი რეხვიაშვილი დაკარგა აქ ბურთი, თუმცა დაარღვიეს მის წინააღმდეგ თამაშის წესები. ეს გააკეთა კვანგ რიუნგ პაკმა. კვლავ დავით ოდიკაძე. აქ ეხლა სტანდარტული პროცედურა, უმოწმებენ ბუცებს და ასე შემდეგ ვადუცის ფეხბურთელს და სუსოთა ხანში მანუელ შუტერი შემოვა მოედანს. ბეჭვაია ნახოთ გაგაგრძელებას მოძებნის, გადმოიტანა ჯერ დათუნაიშვილის მესამართი, ჯიღაური ცრუმოძრაობა, ერთი მეორე გაცდა ორ ფეხბურთელს, მესამე კარგად ითამაშა კვლავ ბეჭვაია, თუმცა მოაკვდა სიზუსტე. იქ შეეძლო, იყო ერთი მომენტი როდესაც შეეძლო ჯიღაურ ჩაწოდება, კაშია ბურთთან, გადმოიტანა დახია უკან რეხვიაშვილი კვლავ კაშია ბურთთან. აქით მარცხნივ ქიმაძის მისამართი, ჩააწოდა ქიმაძემ საჯარიმოში, მიუვიდა ჯიღაურ, შეიძლება კაში დარტყა, დარტყა, მაგრამ აქ ბოლო მომენტში ჩაუწვა მცველი, თუ სწორად დავინახე, თუ უბრალოდ არა, დარტყმა კარიდან, დარტყმა კარიდან. ეს კი ცვლილება, რაზეც საუბრობდით,
Manuel Schutteri გამოვა მოედანზე და შეცვლის იგი 23 ნომერს Marius Neumayers. დიახ, 23 ნომერი გავამოედნიდან და 9 ნომერი შემოვა. მეორე ცვლილებაც გამოიყენა ჯორჯო კონტინიმ. სამი ცვლილება გამოყენებული აქვს სოსო ფრუიძეს, შეგახსენებ. ერთი ცვლილება კიდე აქვს და დარიგში. ლიხტენშტაინურ კლუბს ნახოთ, შეიძლება ვიხილოთ კიდევაც მესამე ფეხბურთელი, ხან ეს სახელი და გვარები ბევრს არაფერს გვეუბნება, იმიტომ რომ ასე თუ ისე ქართველი გულშემატკივრის და არამარტო ქართველი გულშემატკივრისთვის ეხა ვადუცის ფეხბურთელების სახელი და გვარები არ ამგონია რომ ძალიან ნაცნობი იყოს, გამომდინარე იქიდან რომ ექსტრა კლასის ფეხბურთელი არ თამაშობს, თუმცა ერთი ფეხბურთელი გულისხმობ პაველ პერგს, ოდესღაც შორეულ წარსულში თამაშობდა ჩეხური სპარტა პრაღას შემადგენლობაში და საკმაოდ კარგადაც ირჯებოდა. Ну, машин Спарта საკმაოდ ანგარიშგასაწევ ძალას წარმოადგენდა, გულისხმობ იგივე ტომაშ როციკის, არელ პობორსკის და თაობა და თაობა, ну ძალიან სერიოზული პლეიადა იყო მაშინ ფეხბურთელების Спарта პრაღაში, ვინც თამაშობდნენ და შესაბამისად ამ ფეხბურთელსაც მოუწია იმ პერიოდის პრაღი Спартаში თამაში. 20 ნომერი ნიკოლას ჰასლერი აკადმიოთ გადაიტანა მარჯვენა ფრთაზე, მაგრამ კარგად ითამაშა იმ შემთხვევაში შოთაკაშიამ, არ მიაღწევინა ბურთს ადრესატამდე და აქ დაარღვია თამაშის წესები. ჯიგურას ფეხბურთელმა ჯორჯო კონტინი თქვა კვლავ თათუნაიშვილი გახდა ეს ფეხბურთელი, აქ მე-14 ნომრის ანდრია მაკოპის წინააღმდეგ დაარღვია თამაშის წესები. 14 წუთი ამასობაში მატჩის 90 წუთის დასრულებამდე, ძირითადი დროის დასრულებამდე ჩიხურა ვადუცი ჯერჯერობით 0-0. ანგარიში უცვლელი. ათამაშებენ ახლა ბუთს, აი 9 ნომერი სწორედ მანუელ შუტერი გადმოიტანა ბურთი მარჯვნივ, ჩააწვიან ახლა საჯარიმოში, ასეც მოისმინა, მაგრამ გიორგი რეხვაიშვილი ძალიან კარგად თამაშობს, საიმედო თამაშობს და გამოიტანა ეს ბურთი. ლაუ ჯაბაჯი გაუს მიუვიდა ბურთი. ნახოთ რა ყოვაყო და სიმწავე, ახლა ვერ გაუგეს ერთმანეთს მან და ქიმაძემ და იქ დასწრებაზე კარგად ითამაშა ვადუცის ფეხბურთელმა და განმუხტა ის კონკრეტული იერიში. 41 ჯერ აქვს მოპოვებული ლიხტენშტაინის თასი ვადუცს, მისთვისაც საინტერესოა. ძალიან დიდი მონაგარია დაწყებული 1959 წლიდან, როდესაც პირველად იზეიმენ, ავტორებული 2013-ში და შეთანხმების 2000 წლიდან მოყოლებული ერთადერთი სეზონი იყო 2012, როდესაც წააგეს ის თასის ფინალი. როგორ მოახერხეს სიმართლე გითხრა და არ ვიცი, მაგრამ ასეთებიც ხდება. წააგეს და შესაბამისად ერთხელ აქვს მოგებული ლიხტენშტაინის ჩემპიონატი 1916 წელს, იმიტომ რომ იცით როგორც გითხარით, ეს გუნდი შვეიცარიის ჩელენჯ ლიგაში გამოდის, უკვე ძალიან დიდი ხანია. ჩელენჯ ლიგა ორჯერ აქვს მოგებული 2008 წლებში, ხოლო მესამე დივიზიონი აგრეთვე ორჯერ 2000-2001 წლებში. კლავ ჩრდილო კორეელი ფეხბურთელი მე-16 ნომერი პარკ კვანგ რიონგი იყო ბურთით გადაიტანა მარჯვენა ფრთაზე. დახიეს ბურთი უკან, არც და არიჩქარებათ ახლა პრინციპში ესეთი თამაშის მიმდინარეობა და ტემპი ნამდვილად აწყობს ვადუცს ყველანაირად. 0-0 მათთვის ცუდი ანგარიში არანაირად არ იქნება, ამდინარე იქიდან რომ მთელი მეორე თამაში ჩასატარებელი აქვს საკუთარ კედლებში. გითხარით რომ რაინ პარკ სტადიონზე ლიხტენშტაინში გამართება ის თამაში ვადუცში და სტადიონზე ლიხტენშტაინის ეროვნული ნაკრები და სწორედ ეს კლუბი თამაშობს. 7000 მაყურებელზე არის გათვლილი, ხა არ ვიცი გაივსება თუ არა ტრიბუნები იმ თამაშზე, მაგრამ კარგი იქნებოდა რომ ამ შეხვედრაში ერთი გოლის გატანა მაინც მოეხერხებინათ და ჯერ კიდევ არის ამისთვის დრო. ჩიხურას ფეხბურთელებს აქ ოდიკაძე შეიძლება ჩაწოდება, ჩააწოდა საჯარიმოში, აქ აიჭრა ბურთი და მაინც მიუვიდა საბოლოოდ ქიმაძეს, უბრალოდ არელოდებოდა ამ ბურთს ჩიხურას ფეხბურთელი, კარგად ჩააწოდა, აი კიდევ ერთი ჩაწოდება საჯარიმოში და ვეღარ შეწყდა აქ დავით ოდიკაძე ბურთს, თორე შეიძლებოდა თავით სახიფათო თამაში. აი ნახოთ კიდევ ერთხელ შოთაკაშია ჩააწოდა საჯარიმოში, აქ ყველას და ყველაფერს გადაცდა ბურთი და დასწრებაზე თამაშობდა იქ დავით ოდიკაძე, თუმცა ვეღარ შეწდა მარჯვენა ფლანგელი ამ ბურთს.
ლავადიც ფეურტელები ათამაშებენ ბურს გრძელი გადაცემა წინ აქ ჭელიძე დახვდა ამ ბურს ძალიან კარგად ბეჭვაია მასაც საკმაოდ კარგი სეზონი ჰქონდა წინა სეზონს გულისხმობ გორის დილაში და შემდგომ თავისუფალი აგენტის სტატუსით აქ დაარღვიეს ხა ბურგოლი თამაშის ასეთი დაარღვიეს კიბაძის მესამართი თავისუფალი აგენტის სტატუსით გადავიდა ასე ვთქვათ საჩხერელთა რიგებში შეუერთდა ამ გუნდს და მომავალი სეზონიდან სწორედ აქ ვიღოთ გამოსლება ნამდვილად არაკლი ამ ფეხბურთელს დავით ოდიკაძე ნამდვილად საუკეთესო ფეხბურთელი თამაშის ჩემი სუბიექტური აზრით ჯიგაურთან გაითამაშა ოსლიანი კომბინაცია დაარტყა კიდევაც კარის მიმართულებით მაგრამ ცირე რიკოშეც ჰქონდა ადგილი მაგრამ მეკარე დაეუფლა ბურს მე 80 წუთიც გახდა ამასობაში 10 წუთი შეხვედრის დასრულებამდე ჩიხურა ვადუცი 0-0 ძლიერად დაარტყა მეკარე მაგრამ აქ ვერავინ და როგორი ვერ შეწოდა ამ ბურს ვერ დაიჭირეს ეს ბურთი აქ ჭერიძე მაინც ბოლობდა იბრძოლა მაგრამ დატოვა ბურთმა მოედნის ფარგლები გიორგი სომხიშვილი შეიყვანს ახლა ბურს დამაში თანაბარი თამაშია უნდა აღიაროთ იყო რაღაცა ძალიან დიდი მითქმა მოთქმა ბუკმეკერულ ანტორებთან დაკავშირებითაც ბევრი თავიდან უპირობო ფავორიტად ჩიხურას ასახელებდა შემდგომ ისე მოხდა რაღაცა კოეფიციენტები გათანაბრდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ნუ ფაქტია რომ ეს გუნდი არის დებიუტანტი და ეს უნდა მიიღოთ ხედელობაში ყველანაირად დარტყმა შეიძლება კარის მიმართულებით ურტყამ და ვაჟალომაშვილი უკაცრავად მაგრამ ცოლმა კარგად იტანდაშა აქ ახლა fair play-ის პრინციპით გადააგდებენ ბურთს რა თქმა უნდა ჩიხურას ფეხბურთელები 13 ნომერი წევს მოედანზე ეს გახლავთ პასკალ შურფი შემდგომ გათანაბრდა კოეფიციენტები და დაახლოებით თანაბარი უპირატესობა მიანიჭეს ორივე გუნდს ამ თამაშიდან გამომდინარე ნამდვილად ორივე დაახლოებით ერთი და იგივე დონის გუნდია უბრალოდ გამოცდილება ასეთ ტურნირებზე ასპარეზობის მეტი აქვს ვადუც მაგრამ ეხა თუ გავითვალისწინებ თვითონ მიღწევებს გულისხმობ ეროვნულ ჩემპიონატებს ეხა ჩიხურას წინა სეზონი ნამდვილად უკეთესი ჰქონდა ყველანაირად იმიტომ რომ მეოთხე ადგილი საუკეთესო ექვსეულში მოხვდა შემდგომ მეოთხე ადგილზე გავიდა ცუდად ნამდვილად არ ჩაუტარებია მეორე წრე 10 თამაში 4 მოგება 2 ფრე 4 წაგება ჰქონდათ სოსოპოვიძის შეკირდებს და ნუ ამას კი პლუს დამატებულის მიღწევა რაც თასზე მოახერხეს ნუ აქედან გამომდინარე რა თქმა უნდა უკეთესი იყო ჩიხურა მაგრამ ეს ფეხბურთია ყველაფერი ხდება და ნამდვილად არ შეიძლება არასდროს რომ შენი მოწინააღმდეგე არ შეაფასო და არ დააფასო სათანადოდ იმიტომ რომ ვარე 1-2 გრანდს ძალიან ძვირად დაждდომია მსგავსის აქციელი ამ შემთხვევაში თანაბარი შეხვედრა ვიხილეთ უკვე ბოლოსკენ მიდის აღნიშნული თამაში და ერთგვარ რეზიუმეს გაკეთების შესაძლებლობას იძლევა აქ წმანათ ათამაშებენ ბურს ფეხბურთელები ჭელიძე კლავრეხვიაშვილი თანაბარი თამაში ვიხილეთ ყველანაირად მაგრამ 100%-იანი მომენტი ჩვენ და სამწუხაროდ არ ყოფილა ჩვენი მეტოქის კარტა ჯიგაური აქ კასკადი სრულმოძრაობების ჩააწოდა საჯარიმოში მაგრამ კლავ პეტერ იეილე დაეუფლა ბურს კარგად გადადიან მეტოქის ნახევარზე კარგად მიდიან საჯარიმომდე მაგრამ შემდგომ რაღაცა თითქოს გაგრძელებას ვეღარძებდნენ და ბურთი მარტივ სიტუაციაში იკარგება ან არის უბრალოდ ჩაწოდებები საჯარიმოში იგივე რატი წინამძღვრიშვილის მიმართულებით მაგრამ იქ ერთბაშად რამოდენიმე ფეხბურთელის გარემოცვაშია ყოველთვის რატი და რა თქმა უნდა ასეთ სიტუაციაში ძალიან რთულია რომ დასწრებაზე ზუსტად და კარგად ითამაშო გიგა ბეჭვაია საკუთარ ნახევარზე ადმოიტანა ბურთი აქეთ ჭელიძის მისამართით ჭელიძემ დათუნაიშვილი მოძებნა აქი ჯიღაური მარტო დგას არა მას არ მიცეს ოდიკაძეს გადააწოდეს ბურთი კიდევ ერთხელ შეგახსენებ რომ შეხვედრის გენერალური სპონსორია ევროპაბეთი ლიდერი კომპანია აზარტულ თამაშებში კლავ ჯიღაური მოძებნა აქ რატი წინამძღვრიშვილი ნახოთ რა სიზამს ფორვარდი გადმოიტანა აქი დათუნაიშვილი კლავ ჯიღაური ხუიაშვილმა ჩააწოდა აქ ძალიან ორიგინალურად ურტყამდა ეხლა გიორგი ქიმაძე მაგრამ არ იყო ეს დარტყმა იმდენად სახიფათო რომ გასჭირვებოდა ამ ბურთის დაუფლება პეტერ იეილეს ასეც მოხდა 7-ად მიუვიდა მეკარეს ბურთი
საჩხერელთა ფეხბურთელის დარტყმის შემდეგ. ძლიერი დარტყმა შეიყვანა ბურთი თამაში, მაგრამ აქ კაშიამ კარგად ითამაშა და თავით დაუტოვა ბურთი საკუთარ კიპერს გიორგი სომხეშვილს, რადგან გამოცდილ მეკარეს, გუნდის ლიდერს და კაპიტანს. მესამე ცვლილებასაც ამზადებს ახლა ჯორჯო კონტინი. სულ ცოტა ხანში ვნახავთ, რომელი ფეხბურთელი შემოვა მოედანზე. ეს გახლავთ 8 ნომერი, დიეგო ჩიკონე. ნახოთ ვის შეცვლის. იგი პოზიციით ნახევარმცველია. ნახოთ ვის გაიყვანს მოედნიდან და ვის მიცემს დაახლოებით 4-5 წუთის თამაში შესაძლებლობას. აქ მოიგეს მეორე სატუზე ბრძოლა ჩვენო ფეხბურთელებმა. ბეჭო აი აქ სწრაფად თამაშია, ეხა საჭირო გადადიან დიდი ძალებით. რასიზამს დაარტყა გარის მიმართულებით, მაგრამ არა ზუსტად. აქ ჯობდა რომ ჯიღაურის მისამართით გაეკეთებინა გადაცემა, მაგრამ ასე არ მოიქცა. 7 ნომერი მატიას ბარანის ნაცვლად შემოვა სულ რამოდენიმე წამში დიეგო ჩიკონე. გადის ფეხბურთელი, ძალიან ნელა, არსად არეჩკარება, დროს გაწელავს, 0-0 შეგახსენებთ, რომ ის ანგარიშია, რომელიც წესით რიგით ცუდი არ უნდა იყოს ვადუცისთვის. არ ჩვენთვის არ არის ახლა კატასტროფა, რა თქმა უნდა, მაგრამ 0-0 მინიმალური სხვაობით გამარჯვება, რა თქმა უნდა, ჯობდა მეორე თამაშის წინ, იმიტომ რომ ლიხტენშტაინში მაინც ალბათ მეორე ნომრად მოგვიწევს თამაში. ვადუცი ალბათ ცოტა უფრო დიდი ძალებით შეგვიტევს და შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის და არის ის, რომ აქ მოახერხოთ რამენაირად და მცირე ოპერატესობა მაინც მოიპოვონ ჩვენო ფეხბურთელებმა. კარგად გაეპრონიხა სიტუაციაში ჯიღაური და დათუნაიშვილი, შემდგომ რეხვიაშვილს მიუვიდა ბურთი, მანოთა უკანდახია, კვლავ გიორგი სომხიშვილის მისამართით ჭელიძე, კვლავ რეხვიაშვილი. აქიმაძე შეიძლება სახიფათო მომენტი შეიქმნას, აწოდებდა საჯარიმოში, მაგრამ ცოლმა კარგად ითამაშა და ხა კუთხურს მოასწრიან. მარცხენა ფრთიდან ჩვენი ფეხბურთელები მატჩის 97 წუთზე შეიძლება ძალიან სახიფათო აღმოჩნდეს აღნიშნული სტანდარტული. თუ არ ცდები, პირველი კუთხურია, რომელსაც ჩიხურას ფეხბურთელები მოაწყდიან. მარცხენა ფრთიდან ნახოთ სტანდარტული სიტუაციები. ალბათ ესეთ თამაში არის ყველაზე სახიფათო და შანსი რეალურად იმისაც ჩააწოდა საჯარიმოში. თითქოს ერთი შეხედვით კარგად ითამაშა ჩრდილო კორეელმა ფეხბურთელმა, მაგრამ აეჭრა საბოლოოდ ბურთი და ვერ გამოიტანა კარგად, თუმცა მალევე დაკარგეს ბურთი ვადუცის ფეხბურთელებმა. ოდიკაძე გრძელი გადაცემა წინ მოიგო იქ, რა თქმა უნდა, მეორე სართულზე ბრძოლა ძალიან კარგია დღეს მეორე სართულზე. რატი წინამძღვრიშვილი თითქმის ყველა ორთა ბრძოლა მოიგო და ყველანაირად ცდილობს, რა თქმა უნდა, ეს ფეხბურთელი რომ აიტანოს გოლი, მაგრამ ჯერჯერობით აქამდე მისდა და საერთოდ ჩვენ და სამწუხაროდ ჯერჯერობით აქამდე არ მისულა საქმე. პეტერ იეილე გრძელი დარტყმით შეიყვანა კვლავ ბურთი თამაში, ჩაკიდა წინ, აქ მეორე სართულზე ბრძოლა მოიგო ეხა კორეელმა ფეხბურთელმა. ოდიკაძე არა, აქ ძალიან კარგა და დამაჯერებლად ითამაშა მარჯვენა ფლანგელმა. აქ გრძელი გადაცემით წინ აძლევდა რატი წინამძღვრიშვილს გადაცემას, მაგრამ მცველებმა ითამაშეს ვადუცისა კარგად და განმუხტეს ის სახიფათო მომენტი. აქ ეხლა რისკი არათ ითამაშა ცოტა დავით ოდიკაძე, მაგრამ ბურთი კვლავ ჩიხურას ფეხბურთელებს აქვთ. ჭელიძე, ლუკას რაოდ კაშია, ად მოიტანა აქ ჯიღაურის მისამართით. ნახოთ რა სიზამს ამ შემთხვევაში ჯიღაური. კარგად მოძებნა დათუნაიშვილი მარჯვენა ფრთაზე. ნახოთ ჩაწოდების შესაძლებლობა თუ მიეცემა. აქ დატოვა ბურთი უკან. ოდიკაძე ჩაკიდა საჯარიმოში. აქ ერთხელს კი გადაცდა ბურთი, მაგრამ მეორე კარგად ითამაშა დაზღვევაზე და ამოიტანეს ბურთი. ის გახლავთ პავერ პერგლი, სწორედ ის ფეხბურთელი, რომელზეც ვისაუბრეთ და ოდესღაც სპარტა პრაღას ღირსებას იცავდა. კლავკაშია ბურთთან. ბეჭვაია მოედნის ცენტრში, გადმოიტანეს აქეთ. ჭელიძე
ნახოთ რა სიზამს შეხურა ცენტრალური მცველი დახიაბოთი უკან. აი ვერ მიდიან წინ, ეხა მთლიანად ყველა ფეხბურთელი არის ვადუცისა მათ ნახევარზე და მთელი ძალები ცდილობენ რომ აი ეხა კარგად ითამაშებდნენ ბურთ დათუნაიშვილი და ჯიღაური, მაგრამ საბოლოოდ მაინც კარგად ითამაშეს ლიხტენშტაინის უკანა ხაზელებმა და ჩაჭრეს ის გადაცემა, თორე კარგი ორსულიანი კომბინაცია იყო და გაგრძელების ბევრი ალტერნატივაც ჰქონდათ ეხა ფეხბურთელებს, მაგრამ სამწუხაროდ არ გამოვიდა იმ შეტევიდან არაფერი. ეხა მარჯვენა ფრთიდან უტევენისენი, 3 წუთი ამასობაში დამატებული დრო, 3 წუთი დაამატრა ალექსანდრ გაუზერმა. 90-ე წუთით სულ ცოტა ხანში ამოიწურება და 3-ე წუთი რჩება გუნდებს იმისათვის, რომ შეძლონ რაღაცა ხეირიანი შექმნან ერთ-ერთის კარტთან. ნუ კარგი იქნება ყველა ვარიანტში, თუ ჩვენ გავაკეთებთ ამას და გადავიტანთ ბურთს მათ მოედნის ნახევარზე და შევეცდებით, რომ კიდევ ერთი მომენტი მაინც მოვასწროთ იმ დარჩენილ დროში. ნახოთ, ამასობაში ძალიან სახიფათო სტანდარტულ მდგომარეობას შეასრულებენ. ეხა 6 ნომრით მარიო სარა გუნდის კაპიტანი გახლავთ იქ მარჯვენა ფრთაზე და ჩაკიდებს ეხლა ბურთს ჩვენ საჯარიმოში. ასეც მოიქცა ჩაწოდება, მაგრამ აქ დაზღვევაზე კარგად ითამაშეს ფეხბურთელმა, შემო ჯიღაურმა გამოიტანა და დაარტყა ეხა ანდრია მაკოპი, თუმცა ძალიან არაზუსტად და ბურთი ყველას და ყველაფერს გადასცა. სომხიშვილი ეხა სტრაფად უნდა შეიყვანოს ბურთი თამაში, რომ იქნებ კიდევ ერთი ხეირიანი იერიში გამოგვივიდეს. ასეც მოიქცა ჩიხურას მეკარე და დაარტყა წინ, თუმცა ძალიან უმისამართოდ ბურთმა დატოვა მოედნის ფარგლები, არ მიაღწია იქ მიქაძემდე და კვლავ ვადუცის ფეხბურთელებს დარჩათ ბურთი. პირველი დამატებითი წუთიც უკვე ამოიწურა. 2 წუთი დღევანდელი შეხვედრის დასრულებამდე. მთლიანობაში არ იყო ცუდი თამაში, ხა ტემპი ძალიან მაღალი არ იყო და სახიფათო მომენტებით განებიურებულებით არ ვიყავით, მაგრამ ეს პირველი თამაშია სეზონში, ამით იხსნება რეალურად სეზონი როგორც ერთი ისე მეორე გუნდისთვის და შესაბამისად ამაში გასაკვირი არაფერი არ არის. დიდი იმედი დავიტოვოთ, რომ რაღაცა შენიშნებს გაითვალისწინებენ სოსოპრუიძისგან ჩვენი ფეხბურთელები, ჩიხურას გულისხმობ და მეორე თამაში უფრო კარგად იასპარეზებენ და გაახარებენ როგორც საჭღერელ ისე სრულიად ქართულ ფეხბურთის გულშემატკივარს და მოახერხებენ ამ არც თუ ისე ძლიერი ბარიერის დაძლევას, რომელსაც ლიხტენშტაინელი ვადუცი ქვია. აი შემდეგი მეტოქე უკვე ძალიან სერიოზულია, ნუ შედარებით სერიოზული, მოდი ასე ვთქვათ, თუნის სახით, მაგრამ იქამდე ჯერ კიდევ 90 წუთი აქვს სათამაშო ამ ბიჭებს და შეგვიძლია ერთადერთი წარმატება უსურვოთ სოსოპროიძის და სიმპათიურ გუნდს. ბოლო წუთი დღევანდელი მატჩის, რეხვიაშვილი ბურთთან, თუ მოასწრებენ ახლა ერთი ერიშის წამოწყებას, ჩახკიდა საჯარიმოში, გამოიტანეს ბურთი ვადუცის ფეხბურთელებმა. აქ ვაჟა ლომაშულმა დაუტოვა მკერდით ბურთი კაშიას, ეჭვაიამ წააგო აქ მეორე სართულზე ბრძოლა. აქ ახლა უხეშად ითამაშა ნამდვილად ელიძემ და მიიღო კიდევაც ყვითელი ბარათი. მესამე ყვითელი ბარათი შეგახსენებთ, მანამდე დავით ოდიკაძე და გიორგი დათუნაიშვილი იქნა უკაცრავად გაფრთხილებული და ეს მესამე ყვითელი ბარათია, რომელიც მატჩის მთავარმა არბიტრმა ყაზახმა ალექსანდრ გაუზერმა აჩვენა ქართულ ფეხბურთელებს. ერთი ფეხბურთელი გააფრთხილა ვადუცის შემადგენლობაში, ეს გახლავთ ნიკოლას ჰასლერი. კაის მისაქვე მატჩის მთავარი არბიტრი სასტვენიც, დასრულდა დღევანდელი შეხვედრა, დასრულდა ანგარიშით 0-0. საუკეთესო შედეგი ნამდვილად არ არის, რასაც ველოდებოდით. ხა თან მეტოქეც იძლეოდა იმის შესაძლებლობას, რომ ეთამაშათ საჩხერელ ფეხბურთელებს, მაგრამ ამ ბიჭებმა თავიანთი მაქსიმუმი გააკეთეს ყველანაირად. სეზონი ახალდაწყებულია, მეორე თამაში ჯერ კიდევ წინ არის, წარმატება უსურვოთ ჩვენ ბიჭებს. მე კი შეგახსენებთ, რომ რეპორტაჟზე თქვენთვის მუშაობდა ლევან ჩხაიძე. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, კარგი გადაღებით. ტრანსლაციის გენერალური სპონსორია ევროპაბეთი, ლიდერი კომპანია აზარტული თამაშების სფეროში.
რამდენად ცოცხალია დღევანდელი ქართული ენა. საუკუნეების მანძილზე ენა იცვლება, თუმცა არ იცვლება სტრუქტურა ენის. მაგრამ განიცდის ხშირად გავლენას სხვადასხვა ქვეყნის, იმის მიხედვით, რომელ ქვეყანასთან აქვს სიახლოვე. რამდენად ცდილობდა ხელისუფლება ენის გაწმენდას საბჭოთა ეპოქაში და შემდეგაც. მე-19 საუკუნეში ისეთივე ვითარება იყო დასაწყისში, თქვათ როგორც არის დღეს ინგლისური თვალსაზრისით. ხვალ წითელ ზონაში ფილოლოგი ანა ჭაბაშვილი საუბრობს თემაზე ენა და ჟარგონი. ალეკო ცაბაძის ფილმი ლაქა. საუბარი ისე როგორც ცხოვრებაში. ეტალონის მხარდამჭერია საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრო. იცხოვრე სპორტით, დარჩი ახალგაზრდა. ეტალონის სპონსორია